შუადღე მშვიდობისა, კოლეგებო, მეგობრებო, ძალიან მიხარია, რომ დღეს გვაქვს მნიშვნელოვანი დღე, ჩვენ სტუმარს არ აქვს ყურსასმენები აიღოს და ძალიან მიხარია, რომ დღეს ასეთი მნიშვნელოვანი დღეა. ევროპის ნარკოტიკების და წამალდამოკიდებულების მონიტორინგის ცენტრმა ერთობლივად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან და ნარკოტიკების მონიტორინგის საქართველოს ეროვნულმა ნარკოვითარების მონიტორინგის საქართველოს ეროვნულმა ცენტრმა ვახორციელებთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. ეს პროექტი არის მიმართული იმაზე, რომ საქართველოში პრევენციული საქმიანობა, ფსიქოაქტიური საშუალებების მოხმარების პრევენციის იყოს მტკიცებულებაზე დაფუძნებული. ეს არის დაახლოებით 2-10 წლეულის ოცნება დიდი, რომ საქართველოში მტკიცებულებითი პრევენცია იყოს და თანდათანობით ამ მიზანს ვუახლოვდებით. ამასთან დაკავშირებით ილიაუნის ადიქციის კვლევების ინსტიტუტს, ადიქტოლოგიის ინსტიტუტსაც ვუწოდებთ. დღეს აქვს მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ გამოვეცით სახელმძღვანელო, რომელიც არის ევროპის პრევენციის კურიკულუმის სახელმძღვანელო, თარგმნეთ ადაპტაცია გავუწიეთ და დღევანდელი სტომა ეთმობა აი ამ საკითხზე მსჯელობას. რას წარმოადგენს ეს სახელმძღვანელო? რატო შეიქმნა ზოგადად სახელმძღვანელო და როგორ შეიძლება რომ დავნერგოთ ისე რომ მართლა შეცვალოს ლანდშაფტი პრევენციული საქმიანობისა საქართველოში. ერთს ვიტყვი, რომ ეს სახელმძღვანელო არის გადაწყვეტილების მიღები პირებისთვის და მათთვის, ვისაც გავლენა აქვს საზოგადოებაზე. ინგლისურად ჟღერს decision and opinion makers. ამასთან დაკავშირებით ძალიან, ასე ვთქვათ, სასიხარულო სტუმრები ყავს, ბატონი ლუკვან ბაულენი EMCDDA-დან, ასევე ეძახით აბრევიატურით, ევროპის ნარკოტიკებისა და წამალდამოკიდებულების მონიტორინგის ცენტრს და ბატონი არტურ მალიშევსკი პოლონეთიდან, რომელიც არის ექსპერტი ნარკოვითარების მონიტორინგის და პრევენციის და არის ინსტიტუტის ეროვნული მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი. ბატონი ლუკი ხელმძღვანელობს EMCDDA for Georgia project. აი ასე ხფია და ალბათ უკვე ხვდებით, რასაც ნიშნავს ეს. ის პროექტი, რომელიც ცდილობს, რომ საქართველოს დაეხმაროს მტკიცებულებითი პრევენციის, კურნალობის და ზოგადად, ასე ვთქვათ, მიდგომების დანერგვაში. ისე რომ ბატონი ლუკი ამის ხელმძღვანელია და ძალიან მიხარია, რომ მობრძანდით, მადლობას გიხდით, ძალიან ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი აუდიტორია ყავს, ჩვენი პროფესორაც ყავს, სტუდენტებიც ყავს, სხვა უნივერსიტეტის პროფესორაც ყავს, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, პროფესიული ასოციაციების წარმომადგენლები და მინდა რომ გადავცე მისასალმებელი სიტყვისთვის ბატონ გიორგი გვალიას სიტყვა, ჩვენი უნივერსიტეტის ვიცე-რექტორს. დიდი მადლობა. ისმის ჩემი ხმა ისმის, ხო? მოგესალმებით ყველას ილიას უნივერსიტეტის სახელით, ქალბატონო ჯანა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა თქვენ ამ ძალიან საინტერესო ღონისძიების ორგანიზებისთვის. მივესალმებით ჩვენს სტუმრებს, უცხოელ კოლეგებს. მე ძალიან მოკლედ მინდა ხაზი გაუსვა ზოგადად ილიას უნივერსიტეტის როლს, როგორც კონკრეტულად ესე ვთქვათ ადიქციის და ადიქტოლოგიის ესე ვთქვათ საკითხებზე მუშაობის, ახალისების და ხელშეწყობის მიმართულებით, ასევე ზოგადად იმ მისიას ჩვენ როგორც გვესმის უნივერსიტეტის როლი საზოგადოებისთვის აქტუალური საზოგადოებისთვის აქტუალურ საკითხებთან მიმართებაში გარკვეული ესე ვთქვათ ცოდნის და გამოცდილების გაზიარების და მიწოდების კუთხით. მოგეხსენებათ, რომ ტრადიციული გაგებით უნივერსიტეტი ითვლებოდა რაღაცა აკადემიური ცოდნის გენერირების თქო ძირითად ინსტიტუციად და ძირითადი აქცენტი ყოველთვის იყო მაინც კვლევაზე, საუკეთესო შემთხვევაში და სწავლება ბუნებრივია ეს თქო მთავარი მისია. თუმცა ილიას უნივერსიტეტი გარდა ამ ორი ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან ტრადიციული ეს თქო მისიისა, ასევე ჩვენ სტრატეგიაში ძალიან ცალსახად ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს ეს ძალიან მნიშვნელოვანი მესამე მისია, რომელიც გულისხმობს ხელი შეუწყოთ იმ საჭიროებებზე რეაგირებას,
რაც საზოგადოებაში არსებობს. ანუ არ ჩავიკეტოთ რაღაცნაირად ამ აკადემიურ სივრცეში და ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც იქმნება უნივერსიტეტის კედლებში, იყოს არა მხოლოდ რაღაცა მხოლოდ ვიწრო აკადემიური წრისთვის გასაგები და რელევანტური, არამედ უპასუხოთ ფართო საზოგადოებრივ საჭიროებებს. და ნუ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ამ მისიის განხორციელების პროცესში და მიმართულებით ვიყოთ ძალიან აქტიურები, აი მაგალითად დღეს დილით ასევე სოციალური მუშაობის მიმართულებით საერთაშორისო კონფერენცია ქონდა, სადაც ამ სფეროსთან მიმართებაში ჩვენი პროფესორები და ჩვენი სტუდენტები წარადგენენ თავიანთ კვლევებს და ამ მიმართულებით მთელი რიგი პრაქტიკული ამოცანების გადაწყვეტის გზებს გვთავაზობენ. ასე რომ საბოლოო ჯამში დღევანდელი ღონისძიებაც პრინციპში ხაზს უსვამს, თუ რამდენად აქტიური არის უნივერსიტეტი ამ მიმართულებით და ჩვენი ადიქციის კვლევების პროგრამა და ზოგადად ეს თქვა სოციალური მეცნიერებების ის მიმართულებები, რომელიც ამ კუთხით არის ფოკუსირებული, ცალსახად ახდენს როგორც პრაქტიკული, ასევე აკადემიური კომპონენტების ინტეგრირებას იმისთვის, რომ ჩვენ უფრო ეფექტიანად უპასუხოთ ამ გამოწვევებს, რაც საზოგადოებაში ამ კუთხით არსებობს. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს და, რა ვიცი, უნივერსიტეტის სახელით მინდა გისურვოთ წარმატებული პრეზენტაცია და წარმატებული ღონისძიება. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. და ეხლა მინდა მისასალმებელი სიტყვისთვის გადავცე მიკროფონი ბატონ ლუკ ვან ბაულენს, EMCDDA for Georgia პროექტის ხელმძღვანელს. თქოთ ბატონ. Okay. So good morning from my side. It's a real pleasure to be here, and I can see already like a different atmosphere. Yesterday we had a similar activity with the ministry, and here we are at the university. So it's like I can see already like it will be a bit different, and I'm very happy and honored to be here. So my name is, as Jana said, is Luc van Balen. I'm the project coordinator of EMCDDA for Georgia. This is the first bilateral project of EMCDDA with a third country, in this case Georgia. And our main, the idea of the project, the main objective of the project is to enhance national responses to health and security threats in Georgia. So we work on two domains. The first one is to support the development of evidence and to create a system that allows to have good data on everything that relates to drugs, with the support, particular support to the National Drug Observatory. It's mainly about monitoring and about reporting of data, drug-related data. And then the second specific objective is really related to prevention and treatment. And for this, specifically this activity, we have today this event. We have the manual, the UPC, which we will talk about. It has been a long journey to translate and adapt the manual, but it has been, I think, it has been very good results. I think I would like to thank some people today. I think first of all the Ilia University, so John and Mariam, first of all, for the hard work that has been done over the last couple of months. Actually, the last year took almost a year to do the translation and the adaptation of the manual and all the related documents. I also think I would like to thank the support of, or I would like to thank the NDO and their support to implementing and creating the environment to do this kind of this event, and particularly their role as a central point in the network of drug agencies in Georgia. I have to apologize for my colleague, because actually it's not me who's leading this activity, but it's Anna Tarjan, who is my colleague, but she couldn't be here.
neither could Alexis Gusdale, who is the director. They apologize, but I think they are the main. I mean, at least Anna is for us, for EMCDDA, was the main. She took the lead in this activity. So I will keep it short there. I think we have a long program ahead of us, and I'm looking forward to the discussions we will have today. I'm really looking forward to the interaction with you, to hear how you think about prevention and how you see the role of the UPC and prevention in general in Georgia. So thank you very much. Look, thank you very much. მეგობრებო, ეხლა ფაქტიურად მისასალმებელი და ასე ვთქვათ შესავალი კომპონენტი ჩვენი დღევანდელი მინი კონფერენციისა დასრულებულია და მინდა უბრალოდ გთხოვოთ, რომ თუ არ ვერ შეამჩნიეთ მაგიდაზე დევს ხო ხელის მოსაწერი, ვინც პირადად მიმოწერაში იყავით ჩვენთან, ყველა ხართ სიაში. ვინც არ იყავით, მაინც ძალიან გაგვეხარდება, რომ თქვენი სახელი გვარი და ანუ გვეცოდინება, რომ შემდეგი ღონისძიებებისთვის დაგპატიჟოთ. ეს ერთი განცხადება, რაც მინდა გავაკეთო, მინდა ძალიან მოკლედ მათთვის, ვინც ჩემთან პირად მიმოწერაში არ იყო, ან მარიამთან, ადიქტოლოგიის ინსტიტუტის კოორდინატორი, ჩვენი მარიამი. მე კი არა ხალხს. ესე იგი, და თქვათ, არ იცით სტრუქტურა დღევანდელი დღის, დღეს გვექნება სესია, რომელზედაც ბატონი არტურ მალიშევსკი ისაუბრებს პოლონეთის გამოცდილებაზე, ბატონი ლუკ ვან ბავლენი ისაუბრებს ევროპის პრევენციის კურიკულუმის სახელმძღვანელოზე და ზოგადად არა მარტო სახელმძღვანელოზე, არამედ სამკურნალო გაიდლაინებზე, ანუ გზამკვლევებზე, რომლებიც პროექტის ფარგლებში ასევე მომზადდა, ითარგმნა, ადაპტაცია გაიარა, ანუ დიდი პროცესი ჰქონდა, ამასაც დიდი პროცესი გაიარა თანამშრომლობამ ქართულ სამკურნალო ინსტიტუციებთან და მკურნალობის ექსპერტებთან და ამის მერე იქნება კიდე ერთი სესია, რომელზედაც მე გავაკეთებ ზოგად მიმოხილვას საქართველოში პრევენციის სტრატეგიისა, რა ნიშა შეიძლება დაიკავოს ევროპის პრევენციის კურიკულუმმა აი ამ პრევენციის სტრატეგიაში. შემდეგ მარიამი, რომელიც არის პირველი საქართველოში სერტიფიცირებული, ლიცენზირებული ევროპის პრევენციის კურიკულუმის ტრენერი, ჩაატარებს ინტერაქტიურ, ამას ვეძახით თიზერ სესიას. იმიტომ რომ ვიფიქრეთ, რომ ვინც მოვა, ეგება დავაგემოვნებინოთ, როგორი არის ამ პრევენციის ევროპული კურიკულუმის სესიები, რომ თქვათ, ჯერ გავსინჯოთ, მერე გავსაჯოთ, ხო? ეს იქნება ამის მერე ბოლოში გვინდა რომ თქვენთან ერთად გემრიელი ლუკმა დავიტოვოთ და დისკუსია გავაკეთოთ იმაზე, აი როგორ გავაცოცხლოთ პრევენციის ევროპული კურიკულუმი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი კურიკულუმი და მოდული არსებობს და დებს თაროზე და მახსენდება ამასთან დაკავშირებით სიტუაცია, როდესაც 2012-13 წლებში ადაპტირებული ძალიან კარგი მტკიცებულებითი პროგრამა სკოლაზე დაფუძნებული ყოვლისმომცველი სოციალური გავლენის პროგრამა 7 წელი ელოდებოდა თავის ჯერს და ეხლა დაიწყო ფაქტიურად, ეხლა რა 2019 წლიდან დაიწყო დანერგვა. აქედან გამომდინარე, მინდა რომ თქვენთან ერთად ვიმსჯელოთ, როგორ დავეხმაროთ პროცესს, რომ 7 წელი არ მოკლედ არ შერჩეს თაროზე, დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ბევრად უკეთესი ვითარებაა. უფრო დაქოქილი არის პრევენციის მტკიცებულებითი მკურნალობის დანერგვის ამბავი ქვეყანაში, მაგრამ მაინც ძალისხმევა სჭირდება და არ უნდა მოვაკლოთ. მეგობრებო, მადლობა, დიდი მადლობა ბატონო გიორგი, დიდი მადლობა ბატონო ლუკ. ეხლა I will delegate you to chair the next session. მარიამ, გთხოვ მობრძანდი. So indeed it's my pleasure to chair this session. And I would like to emphasize that actually what we are doing today is, as the vice director has already said, it's like part of a very long process. It's like
for 20 years you have been working on this, and this is not the final stage, it's just part of a process, and it will be a lot of work that has to be done again in the future. And so the European prevention curriculum is just, let's say, a first step and a next step in this process. So for the first session, we have some speakers, and some of them couldn't be here. So the first one is Gregor Burkhardt. He's a principal scientific analyst, and he's actually working on the UPC for about 20 years. So he has been developing prevention and within the EMCDDA. But he couldn't be here, but he recorded a video. So I would like to invite you to have a look at what he has to say. My dear colleagues in Georgia, good morning. Today is a great day. I'm happy that we are launching today the UPC manual, that we have really great Georgian trainers who will be delivering it in Georgia. And I want to tell you the background story. The UPC grew and was developed by us in Europe based on an international initiative. And because we realized in our analysis of the situation in Europe that one key factor that impedes prevention science to be used actually in prevention practice is that decision makers at a local level do not really know what works or do not know why the things they used to do not work or can be harmful. So it is not a problem of not having sufficient evidence-based interventions or that there is too little research. No, we do know what works. We have the tools, we have knowledge of effective interventions and policies. And we have also some well-trained frontline prevention practitioners. But the point is that we want and we need to train people who do or make decisions about prevention at the local and regional level. People who have the money but are not certain how to best use it, or are used to certain kinds of intervention that have been proposed by the industry or by people who are in the field since many years and live from intuitive, not effective, sometimes harmful interventions. And I'm really glad that this is going to happen now in Georgia as well. In order for the UPC to be really well implemented, you need trainers. We license these trainers. They get through a long training and then the training of trainers. And these trainers you have here in Georgia are really special. They are more motivated than others. I've seen them. They have more humor and more knowledge and more versatility than others. It's really a great group and they're really enjoyable. I think there is a really interesting, good time ahead. The UPC is also connected to many other international initiatives. They are based on the standards of evidence of the UNODC, on all the work on evidence-based prevention the EMCDDA is doing. It's based on the European Drug Prevention Quality Standards, which are endorsed by the Council of the European Union. So the statements, messages, training contents you get are not just expert opinions or things that we say at the EMCDDA. This is top-level endorsed
scientific evidence. This is important when you talk to people. This is not just debatable. This is simply prevention, science, and knowledge as we know it now. That's very important when you roll it out. Another thing we did, which we always do if we use the UPC in other countries beyond Europe, is that we check, work together with local stakeholders and academics to assure that these training contents and the manual are culturally acceptable. So we make a cultural adaptation, we involve people, see, does this make sense in your country? Can the words we use be used in the translations? Do we need other examples? And this is something we did as well with a great team of people in Georgia, and so I hope that this document has now kind of a feeling of ownership and usefulness for the Georgian context. And what I hope to achieve with this, and what we are really achieving in other countries, we have trainers in half of the European Union, and we can see already things are changing. People are questioning the foundations of their beliefs. People are saying really, oh, I have been doing the things quite wrongly in the past year, but I'm really excited and interested in changing and stopping the funding for things we have been doing all the time and trying out new things. This is something that I also hope for in Georgia. That would be marvelous. Because in a few days of training, maybe you deliver only 2 days for these opinion, decision and policy makers, as we call them. You cannot give them the whole depth and wealth of prevention science. What you can do is to make them think differently in the future, and maybe take better decisions in the future about things such as mass media, what to do in schools, what to do for families, and particularly how to design better, safer, and nurturing environments for our children. So I have confidence that this is going to work. I have confidence that the EUPC might be able to change something in Georgia, and I'm looking forward to hearing from you in a year or 2 or 3 how your experiences are, if you noticed some change in your country. And I now wish you a great rest of the day. Bye-bye. So this was the presentation by Gregor, and it allows me, I think he gave a very good understanding of where the UPC came from, where it started, but it also gives me the opportunity for you to just give you an idea. So it's DMCDDA is the monitoring center for drugs and drug addiction in Europe. So we are the central body in the European Union who's coordinating everything that relates to drugs and drug addiction, and we are a European agency. So we're coordinating really the work on all different levels when it comes to European policy. And so what I would like to do now is to present or to give you an idea about the activities and the output related to prevention in the MCDA for Georgia project. This is actually not my presentation. As I said, Anna has worked on this, but she couldn't be here. So I will present her presentation, or the presentation in her name. And thank you. Does it work? Yes, it works. Just to give you an idea, so we have within the MCDA for Georgia, as I said, this is going to
We have two specific objectives, and this one, this activity relates to the second one, where we work on improving the prevention capacity of decision, opinion, and policy makers. And we would like to make sure that they are better informed about evidence-based prevention interventions. I think the key word in the whole presentation will be evidence-based. And I think it's very important to underline this from the beginning. Because the UPC is actually an standardized prevention training curriculum, and it provides prevention knowledge about the most effective evidence-based prevention interventions. And it aims to boost the application and uptake of effective modern prevention approaches. Most importantly, it has been designed for decision, opinion, and policy makers. So this is the second keyword. At all different levels, local level, regional level, and national level. What is the content of the UPC? First of all, I would like to say this is, you probably will get this during this this session or to this day. We have the UPC manual. This is actually where all the information about the UPC is gathered. There's 10 different chapters, and so it starts with information about epidemiology. So what is available in the country, the substance use, why prevention is important. Then it goes through language of prevention, so from evidence to practice, and we will have an interactive session in the second half of this afternoon. I think Mariam and Jana will give some insights on this particular part. Then we have evidence-based approaches in prevention. The international standards for drug use prevention, which is coming from UNODC and WHO, and the European Drug Prevention Quality Standards, which is also a term that will come back later during the presentations. The European Minimum Quality Standards. There is a particular chapter about school, community, workplace, and family-based prevention. And for this as well, we have an interactive presentation later during the day. Crime prevention, monitoring and evaluation, which is very important, because if you want to have evidence-based interventions, you have to have good evidence. And evidence means also evaluation. You have to know what the impact is of your activities. Then there's a part about media, which is always in every country is like a very, let's say, difficult and sensitive issue. And then you have the particular focus on advocacy, environmental prevention, and nightlife interventions. The resources, as I said, first of all, the manual. It has been translated and adapted to the Georgian context. And I have to say, as Jana mentioned it yesterday, it became a very elegant document. I think I really invite you to have a look at it and to use it. Actually, it's a document that can be. It's not just to read. It's something that you should use. Then there are the other training materials like slides and handouts. The background material from EMCDDA, such as the drug prevention quality standards and the best practice portal. So you have on the website, we call it the best practice portal, where you can access prevention programs that are evidence-based all over the European Union. They are from the different member states, and it can give ideas, it can give you inspiration about what you could do also in Georgia. And then there is other material like the brochure and the video that we will show later, and I think the brochure will be spread as well. The main way to make sure that we spread the work of the UPC throughout Georgia is, and actually in any member state, is through trainings. So, and this training approach has several stages. So first of all, we start with a basic training course of 5 half days. For those who are interested and who are willing to go further, we have advanced modules, and at the moment it's mainly through e-learning, through the Plato platform, but it can also be face-to-face.
And then for those who want to become trainers, trainer of train, they want to be trainers, we have the training of trainers. And then we have the final stage, which is the stage of the accredited national UPC trainers. And at the moment in Georgia, there is one accredited national UPC trainer, which is Mariam, and there are 3 others who have been, who are almost accredited. I think the most important thing, what you need for the rollout of EUPC, I think there are 2 things that are already said, like translated and adapted manual and accredited national trainer. But then something that is very important is to have a receptive environment and an enabling infrastructure, which means like what you're working on, to make sure that this UPC has a ground where you can work, and to make sure that the audience understands what the UPC stands for. What has been done in Georgia until now, we did a basic training course in September, and there were 9 decision, opinion, and policy makers who attended together with Mariami from different backgrounds, from the university, from the National Drug Observatory, from NCDC and others, with a special session on the Georgian context every day. And then some of the participants moved on to the advanced module 6, which took place online between January and July. It was, we had a special community, virtual community of practice on the Plato platform, managed by Mariami, where the Georgian participants could interact and reflect on the topics that were discussed and to relate it to the Georgian context. I think this was very, very interesting and very important as well. And then from those who participated in the advanced training, 3 moved on to the training of trainers. Actually, 3 plus Mariami, and then this was taking place in September. They completed the training of trainers and are now the national UPC training candidates. So the most important thing is that there are trainers and people who can implement this EUPC already. And then the second part is, the second most important thing is to have the manual and the supporting documents translated in Georgian. And this has been done over the course of the last year. And today we have the pleasure to launch the EUPC in Georgia. Apart from that, other documents have been or are available as well. We have the European Drug Prevention Quality Standards and the brochure on the European Prevention Curriculum, and other documents also available in Georgian. And I invite you to have a look at them. And then, perhaps not directly linked to prevention, but more to treatment, there are the mini guides, what we call the response guides, which are mainly focusing on specific health topics, so not prevention, but more treatment topics, but part of it also reflects on prevention. And they have been translated and adapted by the Ilia State University as well, by Jana and Mariami. Why do we have to implement the UPC? I think this is really very important, because the UPC tries to solve the evidence implementation gap, and to create effective interventions and policies. So it's focusing on a workforce to make sure that the environment is there to implement evidence-based prevention activities, not based on, as Gregor said, on intuition or on prejudice, but more on what's known in the scientific world about, and I think particularly at university, I don't have to explain that. I mean, you're very well aware of this, why this is so important. Okay, many of the participants who have until now participated in the UPC were very
very happy about what they've learned, what they have seen. You can see some of the recommendations. Someone saying like it gives confidence to implement or select evidence-based prevention programs, which is more like on the level of, let's say, the authorities. They have certain funding, and then they have to decide where they go with their funding. And if they have a knowledge about this concept of evidence-based interventions, it's much easier to decide which programs to support. It also distinguishes between potentially useful mass media approaches and potentially harmful ones. I think this is also important to know, and I think we'll come back later, that not all the interventions have a positive effect. I mean, you can do harm as well with the best intentions often. You can reach or give bad messages as well, or the wrong messages. And just to conclude, I suggest we look at some testimonials from colleagues from all over the world who have participated in this EUPC, and they can tell you better how they liked, what they learned from the EUPC. Voor het EUPC-project. Mijn naam is Marta de Jonge. Ik werk voor het Instituut in Nederland en ik heb vorig jaar meegedaan met de trainingen voor het EUPC-project. Ik heb gemerkt dat EUPC mij een hele sterke wetenschappelijke onderbouwing biedt voor veel van de preventieprojecten waar we mee bezig zijn. Nederland deed al veel op het gebied van drugspreventie, maar wat we echt misten tot nu toe was een sterke structuur. Iets dat uitlegt waarom we de dingen doen zoals we ze doen. En het EUPC biedt dat. Dus ik ben echt heel erg blij dat ik het mee mogen doen met deze trainingen. Ik vond de deelname aan zich sociaal gezien ook echt geweldig. Het was heel bijzonder om zaken over ons vakgebied te mogen delen met collega's vanuit heel Europa eigenlijk. En ik hoop dat we ook binnenkort de kans krijgen om elkaar opnieuw te ontmoeten. Want ik vond het heel bijzonder. Το EUPC αποτέλεσε για μένα προσωπικά ένα πολύ ενδιαφέρον εργαλείο το οποίο μπορούμε να χρησιμοποιήσουμε στη χώρα μας για να βοηθήσουμε τους συνεργάτες μας, τους επαγγελματίες των χωρών των εξαρτήσεων σε θέματα πρόληψης και για το πώς μπορούμε να τους ενισχύσουμε τις γνώσεις αλλά και σε εμάς γενικότερα να βοηθήσουμε να πείσουμε τον κόσμο για το τι πάει να πει επιστημονικά τεκμηριωμένες παρεμβάσεις. Η εμπειρία ολόκληρη ήταν πάρα πολύ σημαντική, ενδιαφέρουσα και μοναδική, διότι βρήκαμε την ευκαιρία να γνωρίσουμε άλλους επαγγελματίες οι οποίοι ασχολούνται με το ίδιο αντικείμενο, να δημιουργήσουμε μια ομάδα επαγγελματιών με τους οποίους μπορούμε να ανταλλάξουμε απόψεις, να ενισχύουμε τη δουλειά ο ένας του άλλου, αλλά και να νιώσουμε έναν δίκτυο στο οποίο μπορεί να αποτελέσει βοήθεια για όλους για meličkes dras. Evropski prevencijski kurikulum za mene lično predstavlja jednu od ključnih komponenti za dugoročnu održivost kvalitetne prevencije. Usmjeren je na aktere koji imaju utjecaj u raspodjeli resursa i kao takav snažno zagovara podršku intervencijama koje su dokazano djelotvorne. Njegova velika prednost jeste i standardizirana provedba kurikuluma u cijeloj Europi, čime zaista ima jedan univerzalan pristup prema svim uključenim akterima. Obuke na kojima sam učestvovao zaista su bile vrlo kvalitetne, kako sadržajno, tako i metodički. Ako bih morao birati, odnosno izabrati neki sadržaj koji me posebno dojmio, to bi sigurno bile teme prevencije ovisnosti u životnoj sredini i medijima. Nisam bio svjestan koliko ova dva okruženja mogu zaista utjecati na naše svakodnevne izbore, ali s druge strane mogu biti snažan alat i okvir za promociju zdravih stilova života.
Dosljednom primjenom kurikuluma siguran sam da ćemo u Europi jako doprinijeti zdravlju cijele populacije, a nam u Bosni i Hercegovini će sigurno poslužiti kao zagovarački okvir, odnosno alat za uspostavljanje stručnog centra za prevenciju ovisnosti. Η Αρχή Αντιμετώπισης Εξαρτήσεων Κύπρου, όπου εργάζομαι, είναι το αρμόδιο σώμα, μεταξύ άλλων, για την αδειοδότηση και την επιχορήγηση προληπτικών προγραμμάτων. Το Ευρωπαϊκό Χειρίδιο Πρόληψης μας έχει βοηθήσει ώστε να τεθούν τα κριτήρια για αυτή τη διαδικασία και να αρχίσουμε να προωθούμε επιστημονικά τεκμηριωμένες παρεμβάσεις στην Κύπρο. Στόχος μας είναι να παρέχουμε την εκπαίδευση με βάση το Ευρωπαϊκό Χειρίδιο Πρόληψης στους συνεργάτες μας που εφαρμόζουν προληπτικά προγράμματα, αλλά και σε όσους ενδιαφέρονται ευρύτερα να μάθουν για το τι είναι αποτελεσματικό στην πρόληψη. Η εκπαίδευση που παρακολουθήσαμε, η οποία διοργανώθηκε από το Ευρωπαϊκό Κέντρο Παρακολούθησης για τα Ναρκωτικά, πέραν από τις γνώσεις που μας παρήχε για τις επιστημονικές αρχές της πρόληψης και τις επιστημονικά τεκμηριωμένες αλλά και αποτελεσματικές παρεμβάσεις που υπάρχουν στα διάφορα περιβάλλοντα, όπως είναι αυτό της οικογένειας και του σχολείου, μας παρήχε τη δυνατότητα να γνωριστούμε και με επαγγελματίες του χώρου και δημιουργήσει ένα δίκτυο στο οποίο μπορούμε να απευθυνθούμε για διάφορα θέματα και εξελίξεις που πιθανόν να μας προβληματίζουν. Συστήνεται ανεπιφύλακτα σε όσους θέλουν να εμβαθύνουν τις γνώσεις τους στην πρόληψη της χρήσης ουσιών. Hi there, welcome to Very Murky Dublin. It's a nice view on a good day, but we're not so lucky today. Last year I was fortunate enough to take part in the Plato pilot project. This course has really brought a lot of clarity into my professional work. I work in the Department of Health with responsibility for the drug strategy and prevention, and the strong evidence base in this course has really refined our work in the area of prevention. We're launching a project this year that will provide good guidance to those working in the area, schools, communities, in terms of prevention and what actually works, which I know will make a really big difference. On a personal level, the programme has been incredibly useful because the platform enabled me to work around my job as well, and to be able to take part in this. I wouldn't have been able to complete it otherwise. And it was really great to have the forum to see what other students were saying and what they were thinking about the training, and so we could interact even if you couldn't attend the classes live on the day. I would recommend people to take part in this course. Prevention has such a strong evidence base, and has been presented very clearly in this course, and will inspire people to go back and work really hard to improve the situation in their countries. So these were some testimonials of people who have participated in the UPC trainings before, and they were developed to encourage you also to participate in it. Now I have the pleasure to introduce Artur Mazewski from the National Center for Prevention of Addiction in Poland, who is the head of research. He will just try to introduce UPC and in the particular context of Poland, the Polish prevention system, and the challenges and achievements. So, Artur, the floor is yours. Yeah. Hello, everybody. I am very glad to be here. Thank you for invitation. It is our second day. Yesterday we have the meeting in the training center of Ministry of Justice. Now we are here, and I think that we are very target group concerning the UPC handbook and all of these things which we are start to talking, because the prevention in the future seems to be in your hand. Yeah, my role and the MCDA role is to give the tools to different prevention experts, different people, to this work as they can do the best. And I'm working in the national institution under Minister of Health. I am the head of the Polish Ratox focal point. You know, it's the National Drug Observatory. Each European country has this observatory. And also we are attending in different European projects. We are located as a focal point in National Center for Prevention of Addiction. It is new institutions which was set up this year with merging National Bureau for Drug Prevention and National Agency for Solving Alcohol Problem. Also in our hand is behavioral addiction. And all story started 1993, this year, when Ministry of Health decided to give the money to NGOs. In our Polish system,
very important are non-governmental organizations, which generally my institution was set up many years ago to transfer public money to these NGOs, to make prevention, treatment, harm reduction, post-rehabilitation. It's a very important partner for us, and we promoted UPC, European Drug Prevention Quality Standards, all these tools among NGOs, but also we are promoting among local communities. Because in Poland, very important are also the local communities. It means like city hall, like the Tbilisi, but also some small rural area, which also are our partner. Each these local communities, we have 2,500, should have local alcohol drug strategy and action plan. It means that when we're thinking that this UPC was preparing for decision opinion policymakers, is a very good tool to train these people from local communities to give their knowledge what kind of the prevention programs they should financially support it. Yeah? Okay, in each system, what is important? Important are money. Yeah? We can create brilliant system with a lot of partners, institutions, central and local, but without this money, it will be nothing. Yeah, we know this. It is in our Polish system, alcohol taxes are going to the local communities, which using this money to organize call for tender based of local drug alcohol strategy, based of diagnosis. Yeah, it is the monitoring is the fundamental role. They organize call for tender to give the money mostly to NGOs. The system is like this, that if Jana would like to open the shop with alcohol, yeah, should get the license from the city hall. To get these licenses, they pay the money. And this money going directly to the city hall for this implementation, this local drug alcohol strategy programs. It's behind the government. Yeah, we, after communist experience in Poland, we decentralize the systems. It is this local communities, region also, they have the regional alcohol drug strategy. They have the money for wholesale alcohol selling point. Yeah, and my institutions under Ministry of Health giving the tools to this all partner, like, okay, it is UPC, yeah, we can train you. You can use this like the source of the knowledge. Okay, we have European Drug Prevention Quality Standards you can use to assess the prevention programs which you would like financial support. The system is like this, yeah? And now in 2022, my institutions have quite a lot of money. Yeah? Like, give you example, we are 55% and 10 million euro, mostly spending in call for tender. EMCDDA, when the look is working, is 100% and 18 millions. Yeah, like the double person, but the budget is most double. Yeah, of course we are responsible for not only EMCD not giving the money for prevention programs in Poland, Belgium, or Netherlands, yeah, what we are doing in the Polish level, but we have quite a lot of money, and our main aim is try to use this money the most effective way. Yeah, it is this UPC is important because still doesn't matter. You are in Georgia, in Poland, Belgium, still people thinking that to prevent drugs, the best option is go to the school and make the threat to the youth. Yeah, how dangerous this drug are. If you smoke cannabis, you will die soon. Yeah, something like this story. You know this. You are young people. Quite part of you can make this prevention activities, let's call at school like this, to make the threat, which doesn't work at all. We can use the prevention strategy like additional strategy in our prevention programs, but still in Poland and many other European countries, they're using this. It is we need this UPC, EDPQS, and some European project to support us. Yeah, our puzzles. Yeah, all these things are the puzzles, and we should combine in one pictures. In Poland, we use this different European approach tools, some project. This project, the aim was to implement UPC, training, EDPQS. We have also the recommendation system for drug prevention and mental health promotion, because these local communities have the money and should select good prevention programs. And sometimes it's not so clear for director of the school, for city hall, for another people working in this field, what means
good prevention programs. We set up this central database when each of you, if you are in Poland, if you draft your prevention programs, evaluate these prevention programs, can apply to get the central certificate. My institutions, Ministry of Education, Institute of Psychiatry and Neurology, 3 institutions are together assess these programs and give the stamp that this program works. Yeah? And if you are working in Tbilisi, let's say you have the system in Georgia, and you would like to give the money, you can look in the central database, is the web page, if it's a good program or not. Some of them are Polish programs, some of them like Unplugged or Fred Goes Net at European, which we adapt. And all these institutions, local communities can give the money, NGOs implement these programs, and the school commission these programs, because each school in Poland should also have some education prevention programs. We are quite program-orientated in Poland, yeah? And based on this program, they decided what kind of the program prevention on education we should choose. Of course, we have the drug law, national health program is our strategy, and now we are working to make the prevention experts like the job, yeah? Because it's another challenge we have, doesn't matter, you are living Belgium, Poland, on Georgia, that to be doctors, you should finish study, you know, go to the practice, so on is the long story. To make prevention, everybody can, yeah? I used the drugs in the past, I have the experience, I can go to make the prevention activities. I am good police officers, yeah? Catch the drug offenders, I am good for prevention programs, yeah? Sometimes happen like me, because I am not prevention experts going to the school, but because I can say something interesting about the drugs, the people are approaching to me and told, Arthur, maybe you go to the school to make prevention activities. I know, no, it's not my case. I am make the advocacy for good prevention, I am promoting standards, I train to people, but doesn't mean that I am good person to go to school make prevention programs. I should be trained, I should have the special skills, some experience, because it's quite difficult job, not for everybody. Let's go. Long way to prevention. I borrowed this graph from my colleague from Italy. He was coordinating one of the project. That on this graph, I like this graph because also my story started with EDPQS, European Drug Prevention Quality Standards. One of the chapters in this book is EDPQS, yeah? And when you go to the EMCDDA webpage, you can find the EDPQS manual, but some additional materials which you can use. After was the UNODC standards, which is complementary with this EDPQS, yeah? It's good to use both of them. I see that you know English, yeah? If you know English, please look in this, use this, read this. It's good to know English. It is my case, yeah? I learned English to have the access to this European knowledge. And next step was Universal Prevention Curriculum, which was adapted to the European situation in UPC Adapt, and the product of this project is exactly this handbook, yeah? Which now, in framework of the ASAP project and one more, we started to use in the practice to train the people on the local level, decision opinion policy maker, also to train the European and national trainer, like your Georgian colleagues, Marian and Jana are this trainer. We met in Krakow on the UPC training to improve our skills, because improving the skills is never-ending story. It's not like done, one taken for granted. Is this EDPQS manual, which is on EMCDDA webpage, is the project cycle. We translate all this EDPQS document in the Polish language. I made the first pilot project training, 2014 it was, if I remember correctly. We use this only not to train to people in Poland, but also Lithuanian, Latvia, Central Asian, I also use for training in Georgia. I was quite active in this promotion of these European standards, which was recognized. I am lucky, and 1 year ago, maybe you know, it's European Society on Prevention Research, and 1 year ago I got award, like the person who promote the standards, USPR. Okay, we are doing this work, yeah, we train the people, EDPQS, now we are on the way to train on UPC, and always is the question, the people using this or not, yeah?
What is the sense of doing this work? And every year we send the questionnaire. We have 2,500 local communities in Poland. Some of them like Warsaw big, some of them like the rural area, 20,000 inhabitants. And you ask them if you know about EDPQS, if you're using something like this, and half of them, which answer for our question, 800 answer and 400 confirm that they use EDPQS. Yeah? It means that it's not so many, but at least 400 local communities using EDPQS, and mostly they use like the source of knowledge. They use this manual, which we promote on different conference, because we have this manual from 2011 in Polish version, and now if you we have 10 years of implement UPC, also we ask the local communities if they know, they use this handbook and these things. Okay, it is the English version, it is the Polish version UPC cover, and first time on the wild approach we use UPC in framework of the ASAP training. It was the project with quite long title. Building effective drug prevention results across Europe based on prevention system analysis and widespread professional training. And we make this online training should be present because of COVID was not. Few months e-learning, and after this decision, opinion policymaker got certificate. And it was the solid base for further UPC training in Plato. The Plato using experience of ASAP project, and in the ASAP project, we make the 57 master trainer and this decision opinion policymaker trained person. You see 199. Yeah, it was the result. We have the European master trainer, which. Jana, Marian, me, we are this master trainer, I think, national trainer. What means that we can train in each country is our training in Krakow, UPC, just in September. And also we have this database with the good quality prevention programs. We set up 2018 this central database, to promote among the local communities, NGOs. We started with 4, now we have 24 in program which people can use with the official stamp that they works. And now we are just in another project, Frontline Politea, also focus on UPC. It's 14 countries, 14 countries, and now it's idea to use UPC to train frontline prevention practitioner. But not only in the drug prevention, but also in the crime prevention. And you are lucky because in this handbook is the crime prevention chapter, yeah? If I remember or not. Quite yes or not? I don't know which version. No, it will be maybe in the next one. Yeah? 7. If not, yeah, I don't know Georgian, sorry for this. In the next version of UPC manual will be, we don't have in the Polish version. Yeah, it will be the crime prevention. Yeah, it will be. Let's look on the EMCD webpage when they have the new version, you know English, yeah? It will be also crime prevention, because in this project, also we are focused on this topic, not only drug prevention, but also crime prevention, because at least in Poland, we have quite active the police making prevention, which say like this, in most of the cases, it's between us, it's not so much effective, yeah? And our approach is not to tell them people it's bad what we are doing, but try to improve their work, their skills to be more effectiveness. Okay, we have some project with Georgia, and thank you for your attention. Thank you. It's not yet. So it's not yet. It's in the next version. It was actually my presentation, Anna's presentation. That's why I was confused. But it's good to know that it will be available soon. So thank you, Artur. I think what we did now in the first part of this presentation or this session is to give an overview of what EUPC is. Let's say the theory, like what the handbook, the manual is about, what the role is of the trainers, and how it fits within a national prevention
program's strategy, I would say. In the second part, so I think we have a short break now. In the second part, we will really look into how this UPC can be implemented and what the training consists of. So it will be much more interactive than what we have been doing now. Now we just explained to you what it was. The second part will be more with your involvement as well. So if I'm correct, we will have a short break now. How long do we take? 10 minutes break. And so we'll meet at 2:25 again for the second part of this training. მეგობრებო, ესე იგი, როგორც ვთქვით, ამ ნაწილში ჩვენი მინი კონფერენციის ჯერმე გავაკეთებ ზოგად მიმოხილვას პრევენციის სტრატეგიისა საქართველოში, რა გამოწვევებს ხდებით, როგორ პასუხობთ და მე ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი ევროპის პრევენციის კურიკულუმზეც იმ გამოწვევებზე, რომლებსაც ხედავთ ახლა ამ წუთას, რომ შეიძლება შევხვდეთ იმისთვის, რომ მე უკვე დისკუსიაში ვიმსჯელოთ ამ საკითხებზე, მე მარიამი ჩაატარებს თიზერ სესიას და უკვე მე გვექნება დისკუსია. ეხლა პირველი რაც მინდა ვთქვა, ალბათ ის არის, რომ პრევენციის ინსტიტუციური მექანიზმები და მტკიცებულებითი პრევენციის ინსტიტუციური მექანიზმები ყველა ქვეყანაში გამოწვევა. ეს არ არის ისე მარტო, რომ აი საქართველოში გვაქვს რაღაცა პრობლემები. ეს მამშვიდებს რასაკვირველია, ხო? აი მაგალითად ინგლისშიც და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მართალია კი არის უკვე დაახლოებით 20 წლის ისტორია, მაგრამ მაშინ უკვე იყო, ასე ვთქვათ, მტკიცებულებით პრევენციაში გარკვეული მოძრაობები და 20 წლის წინათ ჩამოდიოდა ერთი პოლიციელი ინგლისიდან, ძალიან ისეთი დაჯილდოვებული ინგლისის დედოფალის მიერ პრევენციული მოღვაწეობისთვის და 2015 წელს, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვან პროფესიულ სტანდარტებში, რომელიც UNODC-ი მანუ გაეროს ნარკოტიკებთან და სისხლის სამართლის დანაშაულის ოფისის ძალიან დიდი კვლევის საფუძველზე მეტაკვლევა ჩატარდა საფუძველზე აღმოჩნდა რომ პოლიციელების მისვლა და ლაპარაკი იმაზე რომ ნარკოტიკები რა რისკებს მოიცავენ და ძაღლების მიყვანა და ჩვენება როგორ ასე ვთქვათ ძაღლიყნოსავს და აშკარავის მოკეთ ეს არაფერი არ არის ეფექტური. მოკლედ, აი ესეთი შეცდომები ხდება ყველგან. ნუ აღარ ვილაპარაკებ უკვე გასულ საუკუნეზე, როცა ნენსი რეიგანის ისეთი გახმაურებული კამპანია, მედია კამპანია ანტინარკოტიკული ჩაფლავდა, რომ მე დიდი ხანი იყო ამის ინერცია და ზოგადად ამბობდნენ, გაჩნდა წინასწარ განწყობა ნეგატიური, რომ პრევენცია არ მუშაობს და სინამდვილეში არ მუშაობს არამტკიცებულებითი პრევენცია, ავნებს არამტკიცებულებითი, ან უბრალოდ ისეთი, რომლის მტკიცებულებას არ უზომავთ და მე აღმოჩნდება ხოლმე, რომ დააზიანა. ხო, ძალიან ხშირად არ ზომავენ ხოლმე. მოგეთ, რა გამოწვევები გვაქვს ახლა ჩვენ, როდესაც საუბრობთ საქართველოზე. უპირველეს ყოვლისა, საზოგადოებაში არის ძალიან ბევრი მითი. ეხლა ეს მითები მინდა ერთი ფრაზით შევაჯამო, რასაკვირველია, ბევრი სხვადასხვა ფრაზა არის ხოლმე, მაგრამ მოარული ფრაზა, აი რომელიც ძალიან დიდი ხანია ყურში გვესმის, ეს არის ნარკომანია თუ ნარკოტიკები ერის გენოციდია. ეს არის აბსოლუტური მითი, იმიტომ რომ სტატისტიკა რომ ნახოთ, ბევრად უფრო მაღალი სტატისტიკა არის სახმელეთო ავარიებში ნასვამ მდგომარეობის გამოტარებით დაღუპულ ადამიანთა რაოდენობა. ასევე ალკოჰოლის ზემოქმედებით ძალადობის მსხვერპლთა რაოდენობა ძალიან მაღალია და ზოგადად ასეთ პრობლემებზე და გინდაც ალკოჰოლზე საუბარი გენოციდის და კატასტროფიზაციის რეჟიმში პრობლემის მართვას ხელს არ უწყობს ნამდვილად, აბსოლუტურად არასწორ ემოციებს თავს საქმეში და გვიშლის ხელს, რომ რაციონალურად, პრაგმატულად განსაზღვროთ კარგი სტრატეგია, რომელიც პრობლემის გადაჭრას დაეხმარება. მეორე არის მორალური პანიკა და ეს ეკლესიიდანაც წამოსულია, იმიტომ რომ გვახსოვს ალბათ ხო, გარკვეული ხნის წინათ პატრიარქმა თქვა, რომ ნარკომანია სირცხვილია და
მართალია მე აღარ გავმეორებია მის მერე, მაგრამ ნუ ვიცით როგორი წონა აქვს პატრიარქის სიტყვას და მოსახლეობაში უკანასკნელი კვლევების უგვეუბნება მის რეიტინგს, ხო, რომ ყველაზე მაღალი არის მოსახლეობაში და ამიტომ ეს მორალური პანიკის რეაქცია ნამდვილად არ გვიწყობს ხელს, რომ ნარკომანიის პრობლემა გადავჭრათ. და იწვევს სტიგმატიზაციას, იწვევს უარყოფით წინასწარ განწყობებს, მოკლედ არ გვეხმარება არანაირად. ეხლა მესამე გამოწვევა რო ვთქვათ, ეს არის ნარკოტიკების წინააღმდეგ ომის პარადიგმა. სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოში თქვათ სტრატეგიასაც კი ანტინარკოტიკული სტრატეგია ჰქვია და ხო ბრძოლის ბოდიში ნარკოტიკებთან ბრძოლის ეროვნული სტრატეგია. ხო, ანტინარკოტიკული კიდე არ აუშავს მოკლედ. ან მოკლედ აი ეს ნარკომანიასთან ბრძოლა, ნარკომანიასთან ბრძოლის მაკოორდინებელი გენიალურია რომ ჩვენ მაკოორდინებელი საბჭო გვყავს, მაგრამ დრო არის რომ ენა და დისკურსები შეიცვალოს მოკლედ. აი ეს ნარკოტიკების წინააღმდეგ ომი დაიწყო გასულ საუკუნეში პრინციპში მე ვიტყოდი რომ 1961 წლის გაეროს კონვენციის გამოქვეყნებასთან ერთად, სადაც ბრძოლის ენა იყო გამოყენებული, იყო ლაპარაკი რომ ეს არის საფრთხე მთელი კაცობრიობისთვის და ბოროტება, ხო? აი აქედან დაიწყო. ეხლა აღარ დავიწყებ საიდან მოდის ეს პანიკა, რომელიც იმ პერიოდში იყო ამ კონვენციის შექმნის დროს, მაგრამ ნიქსონის დროს, როდესაც ნიქსონს ბევრი ოპონენტები ყავდა, რიჩარდ ნიქსონს და ვიეტნამის ომის გამო და მოკლედ ვოტერგეიტის სკანდალი მოხდა და მას ჭირდებოდა თავისი იმიჯის გაუმჯობესება, მას ჭირდებოდა მოენახა მტერი, რომელსაც რაინდივით შეებრძოლებოდა და გამოუცხადა ბრძოლა ნარკოტიკებს. აი მაშინ იყო რომ war on drugs, ასე ვთქვათ, გააჟღერა და აიტაცეს. მოკლედ აი ამის ინერცია ძალიან ძლიერია ყველა ქვეყანაში. დღესაც, თუმცა ბევრი ქვეყანა წარმატებით, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაცია მოახერხა, ჩვენ აი ვცდილობთ რა, ვცდილობთ მაგზაზე ვართ, მაგრამ ომის პარადიგმა ძალიან დიდ სირთულეებს გვიქმნის. 2020 წლამდე არ ქონდა პრევენციის სტრატეგია, 2013 წლამდე არ ქონდა ეროვნული ნარკოტიკების პრობლემის მართვის სტრატეგია, ხო? მაგრამ 2012-13 წელს შედგა მუშაობა 14-ში შეიქმნა პირველი სტრატეგია, 2020-ში შეიქმნა ეროვნული სტრატეგია, მოკლედ რაღაცა კარგი ამბები ხდება და აი პრინციპში კიდე ერთი გამოწვევა რაც ჩვენთან არის, რაზეც აღარ დავკარგავ დროს, იმიტომ რომ არტურმა შესანიშნავად ილაპარაკა, რატომღაც ვთქვათ, არ მაფიქრდება, რომ მე მაგალითად ჩემი ფსიქოლოგიური განათლებით წავიდე და სტომატოლოგის ისა რა ქვია ფუნქცია შევასრულო. ხო, ნუ აი რო ეხლა რო თქვა რომ ბურგთან მიმუშავებო წარმომიდგენია პაციენტებს როგორ შეეშინდებათ და რატომღაც არ ეშინია ხალხს, როდესაც პრევენციას აკეთებს, რა ვიცი, ხო? ხო, ფსიქოლოგები ნებისა აბა, ხო და ხო, აი მოკლედ ეს გვაქვს პროფესიონალიზაციის პრობლემები გვაქვს და საჭიროება გვაქვს მოკლედ. მეგობრებო, ეხლა ეს ასეთ სქემა გავაკეთე, იმიტომ რომ ვიფიქრე რომ მაინც მიღწევებზეც ვილაპარაკებთ გამოწვევების გარდა. მოკლედ, აი ის რომ მითები არ იყოს, ნარკოვითარება უნდა აღწერილი იყოს, ანალიტიკა უნდა იყოს სულ და 2003 წლიდან დავიწყეთ საერთაშორისო პროექტების დახმარებით, მაშინ იყო ევროკომისიის და გაეროს განვითარების პროგრამის სამხრეთ კავკასიის ანტინარკოტიკული პროგრამა პირველი ანგარიში გავაკეთეთ 2003 წელს. აი მე უკვე EMCDDA-დან არის დღეს ლუკი, ხო, ფაქტობრივად EMCDDA მაღიარა ჩვენი ანგარიში, თქვა რომ ახლოს არის ევროპულ სტანდარტებთან, რასაკვირველია ტრენინგში გავიარეთ მე რევერსში და თავის ვებგვერდზე რო ატვირთა ჩვენი ანგარიშის მოკლედ დაიჯესტი, ეს იყო ძალიან დიდი ჩვენთვის აღიარება. ადიქტოლოგების ტრენინგი დაიწყო 2010 წლიდან ჩეხი კოლეგების ძალიან დიდი დახმარებით ჩარლზის უნივერსიტეტის, ეს მაგარი განვითარება იყო. აი 2012 წელს უკვე თარგმნილი და ადაპტირება გავაკეთეთ პირველი მტკიცებულებითი სკოლაზე დაფუძნებული პროგრამის. ეს არის ყოვლისმომცველი სოციალური გავლენის პროგრამა. 2019-დან დაიწყო მისი დანერგვა, ხო?
ეროვნული სტრატეგია 2013-ში თქვი 14-ში უკვე გეგმა შედგა ეროვნული, მერე საქართველოს ადიქტოლოგთა ასოციაცია შეიქმნა და ეხლა მიხარია რომ ჩვენი სტუდენტები უფრო გააქტიურებენ, გააცოცხლებენ მეტად კიდე გამოაცოცხლებენ. მერე ადიქციის კვლევების სამაგისტრო და ჩვენი ადიქტოლოგიური ინსტიტუტი შეიქმნა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ვფიქრობ, რომ აი ალბათ ადიქციის კვლევების სამაგისტრო რო არ გაგვეკეთებინა, ბევრ რამეს ვერ მივაღწევდით, რასაც ეხლა ვთქვათ ცვლილებებს მივაღწიეთ, ხო? მოკლედ პრევენციული სერვისი შეიქმნა უფასო მოზარდებისთვის და ახალგაზრდებისთვის. საერთოდ არის აი ქვეყანაში მაგალითად რაღაცა პრობლემა რო ჰქონიყო, ვთქვათ, ახალგაზრდას უნდა წასულიყო ნარკოლოგიურ სტაციონარში, სადაც სინდრომიანი ხალხი მკურნალობს, ხო და ეხლა არის პრევენციული სერვისი კლუბი სინერგია, მართალია ჯერ ევროკომისია აფინანსებს და მდგრადობაზე არ ვიცით როგორ ვიქნებით თქვათ, მაგრამ ნუ მოკლედ პრეცედენტი არის, მოდელი არის მუშაობის და ასე შემდეგ. მონიტორინგის ეროვნული ცენტრი შეიქმნა და რეგულარულად ეხლა უკვე ჩვენს გარეშე ნარკოვითარების ანგარიშებს გააკეთებენ. ძალიან მაგარია. პრევენციის სტრატეგია 2020 წელს დაიწერა და რას ნიშნავს სტრატეგია? რომ სტრატეგიული გეგმა მოყვა და დაფინანსებას, იმიტომ რომ აი მომეწონა ნარტურმა რო თქვა რომ რა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი money. ხო, აი მანი, ხო, ფულის აბა ხო თუ არ დაფინანსდა როგორ იმუშავებს, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია, ფაქტობრივად ლენდმარკი არის EUPC პროცესი. ის რომ სხვა შორის მარიამმა გამოაჩინა ძალიან დიდი ინიციატივა. რაღაცნაირად დაამყარა კონტაქტი, დაინტერესდა, პირველ ტრეინით ჩაერთო და ფაქტიურად აი მარიამის ამ ენთუზიაზმმა მერე მოიტანა ადიქციის კვლევების ინსტიტუტში აი ეს ჩვენი თანამშრომლობა ასეთი ნაყოფიერი EMCDDA for Georgia პროექტთან, ისე რომ ხო, აი ესეთი კაი განვითარებები გვაქვს ჩვენ. მარიამ, და მოდი ვაჩვენოთ ახლა ადიქციის ინსტიტუტის ვებგვერდი, ხო, ცოტა ხანს გადავხდეთ იქა. მოკლედ, ილიაუნის თავისი ვებგვერდი აქვს და რასაკვირველია, ყველა ინსტიტუტზე ინფორმაცია დევს. მაგრამ ვიგზენით, რომ იმდენი მასალა დაგვიგროვდა და აი საინტერესო რაღაცა ღონისძიებებს ვატარებთ, ვებინარებს ვატარებთ, რომ გჭირდება რომ დავდოთ ეს სადღაც და ეხლა მაგდენ სივრცეს, ასე ვთქვათ, მოკლედ ძალიან დაგვეხმარა ილიაუნის პიარის განყოფილება, მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო ანა კვანჭილაშვილს, რომელმაც დაგვაკავშირა უნილაბთან, რომელმაც სანდრო ასათიანმა და საბაჯანელიძე მოკლედ ძალიან მოკლე ვადაში დაგვეხმარენ და გავაკეთეთ ვებგვერდი. უი, ვერ გადავდივართ. კაი, ბოლოში ვაჩვენოთ, ჯერ გავაგზავნოთ პრეზენტაცია და მერე. სუ გაიყინა? უი, მედოთ ვიკითხე. ო, ესე იგი, თუ სუ გაიყინა, ეხლა აი, ნუ გამაგიჟე. გავასწორებთ, ხო? ეხლა უნდა გავიხსენო შემდეგი სლაიდი რა იყო. ხო? ეს ანუ ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მაშინ ბოლოში ვაჩვენებთ, ხო. ეხლა გუშინ მქონდა იუსტიციის სამინისტროს შეხვედრა და მივხვდით, რომ თუ არ დავიწყეთ, ასე ვთქვათ, არ ვახსენეთ ჩვენი ეროვნული სტრატეგია, მერე პრევენციაზე ვერ ნიშას ვერ დავინახავთ სად არის და ამიტომ აი გუშინაც მარიამმა გაიხსენა 4 ბოძის, ასე ვთქვათ, მეტაფორა. ზოგადად 4 pillars ასე ახსენებენ ხოლმე და ეს ძალიან cool ითვლება, რომ რო იტყვი რომ აი in our country drug policy has 4 pillars და მოკლე კონფერენციებზე ექსტაზი ემართებათ ხოლმე. მაგრამ პოდიში ეთო გადახდისგან ხუმრობ ძალიან პერს. ესე იგი პრევენცია, კურნალობა, რეაბილიტაცია, ზიანის შემცირება და მოწოდების შემცირება. ეს არის ძალოვნების საქმე. ანუ მოწოდება უნდა შეამციროს ძალოვანმა სტრუქტურებმა. ეს არის, ასე ვთქვათ, განათლების სისტემა, ადგილობრივი მმართველობის ორგანოები, ახალგაზრდული, ასე ვთქვათ, სამინისტროები, მოგეთ ყოველ ბოძს და ფილარს ყავს თავისი რელევანტური საკვანძო, ასე ვთქვათ, სუბიექტი, თუმცა რასაკვირველია, ყველამ შეიძლება მიიღოს მონაწილეობა. კურნალობა, რეაბილიტაცია, რასაკვირველია ჯანდაცვის სამინისტრო. თუმცა რასაკვირველია პრევენციაში, მაგალითად, პირველად ჯანდაცვის გოლში
თუ იქნება მოკლე სკრინინგი, ხან მოკლე ინტერვენცია, რასაკვირველია უნივერსალური პრევენცია. ანუ არ ვლაპარაკობ, რომ მარტო უნდა განათლებამ ასე გადაეფაროს და სხვა არ მიუშვას, მაგრამ განათლებას უნდა ჰქონდეს აი წამყვანი როლი მკურნალობა რეაბილიტაციაში, ჯანდაცვა, ზიანის შემცირებაში, სხვათა შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს და მომხმარებელთა ორგანიზაციებს, ანუ სათემო ორგანიზაციებს და რატომაც არა ჯანდაცვამაც, რასაკვირველია, იმიტომ რომ აი ახლა როცა ჩანაცვლებით თერაპიაზე ვლაპარაკობთ, ეს არის ფაქტიურად გადაკვეთის წერტილი მკურნალობისა და ზიანის შემცირების, ხო? მოკლედ, იმას ვამბობ, რომ რასაკვირველია ეს ურთიერთში შემავალი არის დინებები, მაგრამ ძალიან ხშირად, აი, როდესაც ვამბობთ ხოლმე პრევენცია, მაინც ვახსენებთ ხოლმე, თქვათ, იგივე ძალოვან სტრუქტურებს, რომ თქვენ გააქვთ ნიშა მოწოდების შემცირება. იმიტომ რომ ძალიან ხშირად თქვათ, ხო, აი, რაც არტურმა თქვა რა, პოლიციელი სგონია ან პროკურატურის წარმომადგენელს, რომ უნდა მივიდეს სკოლაში და ილაპარაკოს, რომ ცუდია ნარკოტიკების მოხმარება. აი, ახლა სხვა შორის ახალი ინსტიტუტი რო შემოიღეს, ის კუკარაჩას ტიპის პოლიციელი, აღარ მახსოვს რა ხქვია. ხო, როცა ამზადებდნენ თქვენს, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ, იქნება აქტივობა მისი, რომ მივა სკოლაში და ნარკოტიკებზე დაელაპარაკება ბავშვებს, რაც ცუდია ნარკოტიკები. ეს არის პირველი, რასაც სტანდარტები და მე მარიამი თავის პრეზენტაციაში გაჩვენებთ. აჰა. არა, რახან ჩაირთო, ხო. ანუ, მადლობა მარიამ ყოჩახ. ესე იგი, მეგობრებო, აი ეს არის ჩვენი გვერდი. აი, ცოტა აწე, ხო. მოკლედ, აი ამ ღრუბლებზე ჯერ მსჯელობთ, იმიტომ რომ სანდრო ასათიანმა უცებ აი ესეთი, ხო, და მარიამი ამბობს, რომ რაღაცა ცოტა ის არისო, შავთეთრიო. მე ვეუბნებ, შავთეთრი ვინტაჟურია და ლამაზია, მოკლედ. ეხლა ნახეთ, აი აქ არის მთავარი, რომელზეც ინსტიტუტის შესახებ წაიკითხავთ ინფორმაციას, მერე არის ჩვენი პროექტები და თუ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ნახოთ. მერე არის რესურსები და რესურსები ყველა საინტერესოა, ძალიან დიდი ბოდიშს მოხდით, ვისაც ვერ მივეცით დღეს სახელმძღვანელო, გაუმაჯოს. ვისაც ვერ მივეცით დღეს სახელმძღვანელო, აი ანახვებ, ხო, აი პირველივე რესურსი, რომელიც მოდის, არის პრევენციის ევროპული კურიკულუმი. იქ ნახავთ, არის რუბრიკები, სახელმძღვანელოები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? არ გაგიკვირდეთ აკადემიური პუბლიკაციები, სადაც გვაქვს მარტო 2 სატვირთვა მოვასწრეთ, ბევრად მეტი გვაქვს, რასაკვირველია, მაგრამ რახან სიჩქარეში ვიყავით, მოკლედ, ხო, დავამატებთ, თანდათან მასალებს დავამატებთ. აქვე არის, მაგრამ გზამკვლევებიც ვაჩვენოთ. აი EMCDDA, ხო, EMCDDA for Georgia პროექტის ფარგლებში ასევე მუშაობა შედგა. და აი თამუნა და თაკო ხო არიან ექსპერტები იმ პროექტის, ხო, თამუნა ბოკუჩავა ფსიქოლოგი, თაკო გამყრელიძე ექიმი და აი მინი გაიდები ფაქტიურად მათთან კოლაბორაციაში მომზადდა. და ესეც ატვირთული გვაქვს. მარიამ, კიდე რამე ხო არ მავიწყდება? მიკროფონში თქვი ხო რომ ჩაიწეროს, ხო? წიგნები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენი ავტორობით გამოცემული, ხარისხის სტანდარტების დანერგვა ნარკოლოგიური სერვისებისთვის და სამოქმედო ჩარჩო, ასევე განვათავსებთ აქ, რა თქმა უნდა, წლიურ ანგარიშებს, რაშიც მონაწილეობა ადიქტოლოგიის ინსტიტუტს აქვს მიღებული, იქამდე მანამ დაარსდებოდა ეროვნული მონიტორინგის ცენტრი, ვინც გადაიბარა ახლა ეს საქმიანობა წარმატებით და რეგულარულად მოკლედ განვაახლებთ რესურსებს ფსიქოგანათლებითი მასალებით, კვლევითი ანგარიშებით და ასე შემდეგ. მოკლედ გვადევნეთ თვალყური. მადლობა მარიამ, რაც თავარია, ხო, PDF-ები არის და ვინც დაინტერესდებით, ასე ვთქვათ, სხვებსაც შეგიძლიათ გაუსიაროთ. მაგრამ ეხლა ადვილად გადავალთ ისე პრეზენტაციაზე. ხო, უკვე გადავედით პრაქტიკულად. ხო, ეხლა პრინციპში რისი თქმა მინდოდა, რომ პრევენცია ზოგადად არ იყო ხოლმე მომხიბვლელი არა პიარული პრევენცია, იმიტომ პრევენცია გაგებულია საქართველოს ხშირად როგორც პიარი. უნდა ვიყვიროთ, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ, ნარკოტიკი ცუდია და მოკლედ დარბის ხალხი ლოზუნგებით, ხო? ეს არ არის პრევენცია, ეს ვნებს ხშირად. ხო და რო დანერგო პრევენცია 10 წელი გჭირდება, რომ რეზულტატი მოგცეს სინამდვილეში, აი ერთი თაობა, ხო? და ამიტომ არ არის ხოლმე მომხიბვლელი მისი დაფინანსება. აი ფაქტიურად შაშან გავაკეთეთ სამოქმედო გეგმა და აი ხრჭიალით რაღაცა იწყება რა.
მკურნალობა რეაბილიტაცია 4-5 წლის, ასე ვთქვათ, მტკიცებულების მიხედვით 4-5 წლის პერსპექტივას ითხოვს, რომ შედეგი მოგვცეს, ხო? ანუ არ არის სწრაფი არც ეს, მაგრამ მაინც უფრო მოკლეა. ზიანის შემცირება მყისეულ შედეგს გვაძლევს, იმიტომ რომ ხდება აივ-შიცის და ჰეპატიტების და ნარკოტიკებთან დაკავშირებული სიკვდილის პრევენცია. და ამიტომ, ასე ვთქვათ, ძალიან პრაგმატულია და მოწოდების შემცირება წისეულ რეზულტატს იძლევა, ხო, თუ დააკავეს ნარკო ტრაფიკის, ასე ვთქვათ, სუბიექტი. აი, მაგრამ ყველაფერი ერთად თუ არ იქნა არ იმუშავებს. ანუ ერთ-ერთს თუ ამოგლეჩ არ იმუშავებს. ჩვენთან ძირითადად მოცულობითად რომ ვთქვათ, აი ყველაზე დიდი რესურსები ამაზე იხარჯებოდა და პრევენცია არ ფინანსდებოდა საერთოდ, მკურნალობა რეაბილიტაცია ხო, მოკრძალებულად ძალიან რბილად რო ვთქვათ, ხო, და ზიანის შემცირებას სახელმწიფო არ აფინანსებდა, აფინანსებდა ყოველთვის გლობალური ფონდი შიდსთან და მალარიასთან და ტუბერკულოზთან ბრძოლის, ხო. ნუ მოკლედ, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად პატარა ნაბიჯებს ვთქვათ, რომ შეიცვალოს სიტუაცია. ეს არის ჩვენი საყვარელი კოლეგის ტომაშ ზაბრანსკის სქემა. რომლის სახელსაც ჩვენი ინსტიტუტი ატარებს, რომელიც დაიღუპა ახალგაზრდა და მოკლედ ძალიან დიდი ამაგი აქვს საქართველოზე. ხო და აი ტომაშის სქემაში კარგად ჩანს ეს 4 ბოძი. ძალოვანი ღონისძიებები, რომელიც უნდა იყოს, რომ მოწოდების შემცირება მოხდეს და პრევენცია მაშინ, როცა ჯერ არ მოიხმარენ, როცა ექსპერიმენტულად მოიხმარენ, ან რეკრეაციულად მოიხმარენ, როცა უკვე სინდრომი ყალიბდება იქ მკურნალობა, როცა უკვე ეგრეთ წოდებული პრობლემური ან მაღალი რისკის მოხმარება არის ინექციური ან რეგულარული ამფეტამინების, ოპიოიდების და ასე შემდეგ, მაშინ უკვე ზიანის შემცირების, აქ რისკის შემცირება აქვს ტომაშს, მაგრამ ზიანის შემცირებაც შეიძლება დავარქვათ და რისკის შემცირებაც. თუ ეს მოხდა, ძალიან კარგი, მაშინ ესე იგი ადამიანი აბსოლუტურად ესე იგი არ არის ამ სქემაში მოქცეული. თუ არ მოხდა, გამოსავალი, ვთქვათ, სიკვდილი, ინფექციური დაავადებები, ციხე და ასე შემდეგ, ეს რისკები არის. ანუ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა იყოს ეს 4 ბოძი და არა ერთი რომელიმე. და როცა პრევენციაზე ვლაპარაკობ და ესეც მინდა ძალიან მოკლედ თქვა, რომ ეს უბრალოდ მოვიყვანე ეს სქემა, სადაც ჩანს, რომ ეს ადამიანის როგორც სისტემის ლოგიკური დონეებია, რომელიც ფიზიკურ გარემოშია, ეს გრეგორი ბეიცონის და რობერტ დილცის სქემა, ორი დიდი ჭკვიანი კაცის და მე არის ოჯახი, სკოლა, საზოგადოება, სახელმწიფო და ასე შემდეგ. ეხლა საქმე იმაშია, რომ პრევენცია ნიშნავს, რომ რისკის ფაქტორები შევამციროთ და დაცვითი ფაქტორები გავზარდოთ ყველა ამ დონეზე. ეს არის პრევენცია. სტრატეგიას ასე ვაგებ და ჩვენი სტრატეგიის დოკუმენტიც ასე არის აგებული. და ეხლა სტრატეგიის დოკუმენტზე, ასე ვთქვათ, შევეცადე, რომ ერთ სქემაში ჩამეტია, მე მგონი 30 გვერდიანი თუ 40 გვერდიანი დოკუმენტია, გვაქვს უნივერსალური პრევენცია ყველასთვის, რომელიც გულისხმობს, რომ სკოლაში უნდა შედგეს მუშაობა მტკიცებულებითი პროგრამით და სკოლის კულტურის და მასწავლებლების უნარჩვევების გაძლიერება. ჯანდაცვის სისტემაში, რომელიც ნიშნავს, რომ პირველად ჯანდაცვის გროლში მოკლე სკრინინგი და სკრინინგის ეს მოკლეა და მოკლე ინტერვენცია უნდა დაინერგოს, საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით უნდა მოხდეს პრევენციული პროგრამები და 2019 წლიდან ჩვენი საზოგადოებრივი ჯანდაცვის დეპარტამენტი აკეთებს პრევენციულ პროგრამებს, პრომოციის, ჯანმრთელობის პრომოციის და ასე შემდეგ. შერჩევითი პრევენცია, კანონთან კონფლიქტში მყოფ მოზარდებთან და ახალგაზრდებთან უნდა, ასე ვთქვათ, განხორციელდეს მულტიდისციპლინური, ზრუნვაზე ორიენტირებული, ასე ვთქვათ, ჩარევები, სიღარიბის ზღვარს მიღმამყოფ ადამიანებთან, ეს არ არის ამ ორწლიანი გეგმის პრიორიტეტებში, იმიტომ რომ ამას დიდი ფული უნდა და მოკლედ სიღარიბესთან ბრძოლა, ერთ-ერთი მიმართულება. მიზანმიმართული პრევენცია, ეს არის პრევენციული სერვისი, სადაც ახალგაზრდები და მოზარდები, ასე ვთქვათ, იღებენ პრევენციულ მულტიდისციპლინურ და ამას კიდე ჩვენ ვეძახით ტრანსდიაგნოსტიკურ. არ არის სინდრომი ჩამოყალიბებული და დიაგნოზს არ ვსვამთ. მაგრამ ემოციური რეგულაციის პრობლემებია, იმაზე ვმუშაობთ, კომუნიკაციის პრობლემებია, იმაზე ვმუშაობთ და ასე შემდეგ. ანუ ტრანსდიაგნოსტიკური მუშაობა, გარემოზე ორიენტირებული პრევენცია, უსაფრთხო გარემოზე, აი ეს უკვე შეუძლია მაგალითად უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმისაწვდომობის შემცირება, ჯანსაღი არჩევანის საშუალების შექმნა, რაც ადგილობრივი მმართველობის სტრუქტურებს შეუძლიათ. აი რა კარგად
გაგვიზიარა არტურმა მაგალითი პოლონეთის, რომ პოლონეთში თუ გინდა რომ გახსნა ღვინის მაღაზია, კეთილდინებე და ასე ვთქვათ შემოსავლით დაეხმარე რომ გაიხსნას მაგალითად ბავშვებისთვის, რა ვიცი, თუნდაც არ ვიცი თქვენ როგორ აკეთებთ, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ბასეინზე მისვლის საშუალება რო გქონდეთ, სპორტულ წრეში ჩართვის საშუალება უფასოდ, თეატრ ამას წინათ თამთა ვერ მოვიდა დღეს ჭელიდე ჩვენი კოლეგა და დაწერა Facebook-ზე რომ ბავშვი მინდა რეგულარულად ვატაროთ თეატრში და ნუ თუ არ არსებობს ერთი დღე მაინც, როცა სოციალური ინტერესით თეატრები იაფად გაყიდიან ბავშვებისთვის ბილეთს, ხუთლა რა ვთქვათ, ხო? მნიშვნელოვანი, ანუ ჯანსაღი არჩევანის საშუალებაზე მუშაობა საზოგადოების საქმეც არის ადგილობრივი მმართველობის სტრუქტურების და მოკლედ ეგ. ხარისხის უზრუნველყოფა, მონიტორინგი და კვლევა, ხარისხის კონტროლი და განათლება. და აი ხა მონიტორინგი და კვლევა ხორციელდება მონიტორინგის ცენტრის მიერ, ხარისხის კონტროლზე მსჯელობთ, იმიტომ რომ როგორც თამუნამ თქვა, ხო, მართლა კვილის ექიმს შეუძლია ფსიქოთერაპევტად იმუშაოს და პრევენციაში რა ვიცი, უკვე აღარ ვიცი რა ყველას. ხო და ხარისხის კონტროლზე ვფიქრობდით, რომ როგორც სამეცნიერო, აი უნივერსიტეტებში კვლევას ვერ ჩაატარებ, თუ ეს კვლევა ადამიანებს ეხება, თუ შენ ეთიკური ნებართვა არა გაქვს. და ვფიქრობდით, რომ ეგება აი ეთიკური ნებართვა, თან ეთიკური ნებართვა როგორია, ეს არის კონსენსუსის საქმე. შენ გაინტერესებს, რომ შენ ეთიკურად იმუშაო. მაგალითად, ჩვენი საბჭო, ხო, რომელიც ილიაუნიში მოქმედებს, აბსოლუტურად ესე იგი როგორ ვთქვა, ვერ აუგზავნოს ვერავის კვლევას, მაგრამ ეტყვის, რომ აი ეს მომენტები გაითვალისწინეს შეცვალე. უნდა გაიარო, ხო? აი ასეთივე პრევენციაში რო იყოს, თქო, ვფიქრობთ და სად უნდა იყოს და ვფიქრობ, რომ აკადემიაში უნდა იყოს, მაინც უნივერსიტეტებში უნდა იყოს. და განათლება, აი მივედით ფაქტიურად ჩვენი იუფის-ის ნიშაზე. იმიტომ რომ პრევენციის სტრატეგიაში ეროვნულის გვიდებს განათლება საზოგადოებაზე გავლენის მქონე პირების და ფაქტიურად შეგვიძლია ეხა ეს სიტყვებიც ვთქვათ, რომ decision, opinion, policy makers. ანუ და გუშინ სწორედ ვჯელობდით, როგორ შეიძლება ეს ინსტიტუციონალიზაცია მოხდეს ამ განათლების, ანუ იუფის-ის ადგილი არის აი აქ. კეთილი მეგობრებო, ეხლა ადაპტაციის პროცესზე ლუკმაც ისაუბრა თავის პრეზენტაციაში და ამიტომ მე ასე ვთქვათ, აღარ ვიტყვი ბევრს. მინდა უბრალოდ თქვა, რომ ეს იყო ძალიან მონაწილეობითი პროცესი. ანუ როგორც სახელმწიფო უწყებები მუშაობდნენ, ასევე აკადემია, ასევე პროფესიული თემი და საექსპერტო თემი. რო ტრენერები ყავს ეს უკვე იცით და გარკვეული გამოწვევებია და ამას გავაჟღერებ უბრალოდ. ინსტიტუციური მექანიზმები სად უნდა იყოს? უნივერსიტეტში, რამდენიმე უნივერსიტეტში, სასწავლო ცენტრებში, ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროში, სასწავლო ცენტრში აღმოჩნდა, რომ პარლამენტი ქმნის თუ შექმნა უკვე სასწავლო ცენტრი, პროკურატურა ქმნის სასწავლო ცენტრს. მოკლედ, აი ამაზე მსჯელობა მე მგონი ღირს, რომ სად უნდა იყოს, იმიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ინკორპორირებული უნდა იყოს საუნივერსიტეტო სწავლებაში. მაგალითად, რატომ არ უნდა იყოს, ხო, აი საჯარო მოხელეების მომზადებაში, როგორ არ უნდა იყოს, ხო, პრევენციაზე, რომ იცოდნენ და სწორი გადაწყვეტილებები მიიღონ თავის დროზე, როცა იმუშავებენ, ხო? ადამიანური რესურსები, ნუ რასაკვირველი მეტი ტრენერი გჭირდება და ამ მიმართულებით მეტი პროექტი გჭირდება, რომ მეტი ტრენერი იყოს და ეს ცოდნა რომ გავრცელდეს და არ იყოს ისა ასე ვთქვათ, ჩაკეტილი არ იყოს დაკავებულობა გადაწყვეტილების მიღების პირების. ორდღიანი ტრენინგია და ვთქვათ, მოვლენ, დაჯდებიან, 2 დღე იქნებიან. მოკლედ ეს პრობლემა არის და ხო, აი როგორ გადავჭრათ და კიდე ჩვენი ასე ვთქვათ კონსერნი ინგლისურად და ქართულად როგორ ვთქვათ ვდარდობთ ძალიან, რომ ეხლა ვიცით, რომ არ უყვართ ხოლმე ვრცელი დოკუმენტების კითხვა და აი ეს წიგნი ვნახეთ, ხო, როგორია, ხო? აი, მაინც ვრცელი არის ჩვენი ხალხისთვის, თქო, ვიფიქრეთ რა. ხო და ვფიქრობთ, რომ ხო არ უნდა შევამოკლოთ კიდე აი რაღაცა დაიჯესტი მოკლე ვერსია ხო არ გო. აი ახლა დისკუსიის დროს გავაკეთოთ, ხო, ამაზე კომენტარი, ხო, ცირა არ დაგავიწყდეს ოღონდ, ხო. კეთილი, ეს არის ფაქტიურად, რაც მინდოდა და დიდი მადლობა მეგობრებო და მოკლედ
გვერდითაც ისარგებლეთ, გთხოვთ. ჩვენ სულ ვეცდებით, რომ სულ განახლებული ინფორმაცია იყოს და ეხლა მინდა გადავცე მარიამს, რომელიც ასე ვთქვათ ინტერაქტიულ სესიას შემოგთავაზებს და მოკლედ მარიამ, როგორც ტომაშ ზაბრანსკის უყვარდა ხოლმე თქვა, the floor is yours. მადლობა ჯანა, მინდა რომ ცოტა გავხალისდეთ შეძლების დაგვარად. და პატარა ისეთი ნახევრად ინტერაქტიული სავარჯიშო შემოგთავაზოთ. გთავაზობთ, რომ თქვენ smartphone-ებში გახსნათ მისამართი menti.com და ეკრანზე მითითებული კოდი შეიყვანოთ. კოდი, ვინც ვერ ხედავთ, არის 430508. შეიძლება Google-მა თავიდან მენტიმეტრი, ანუ სრული მისამართი შემოგთავაზოთ და არა, უბრალოდ menti.com. კოდი 430508. და გაგვიზიარეთ თქვენი დაკვირვება, თქვენი შთაბეჭდილება უმეტეს შემთხვევებში თქვენი მეხსიერებით რა ფორმით ჩანს ჩვენს ქვეყანაში პრევენცია. როცა პრევენციაზე ფიქრობთ, თან ვეცადოთ რომ ეს პროფესიული ქუდი ცოტა ხანი მოვიხსნათ და გვერდზე გადავდოთ, იმიტომ რომ ბევრი აქ გამოცდილი ადამიანია და კონკრეტულად იცის რა კეთდება ზუსტად, ხო, მაგრამ ესე უბრალოდ მოქალაქის გადმოსახედიდან, უბრალოდ დაინტერესებული ადამიანის პოზიციიდან, რომ სცადოთ პასუხის გაცემა, რა გახსენდებათ პრევენციის სახელით, პრევენციის ეგიდით ჩვენ ქვეყანაში რა კეთდება უმეტეს შემთხვევებში. არ ჩანს. თან სამი პასუხი შეგიძლიათ, რომ გასცეთ თითო მონაწილემ, გამოიყენეთ ეს შესაძლებლობა. თან ეს პროგრამა იმ შესაძლებლობასაც გვაძლევს და ეს უხეში სტატისტიკით, რომ თუ ერთი პასუხი რამდენჯერმე გამეორდება, სიტყვების ღრუბელში უფრო დიდზე გამოიტანს იმ სიტყვას და ესეც საინტერესო მონაცემია ხოლმე. Say no to drugs ნამდვილად ესეა, უბრალოდ უთხარი არა. ქუჩის კამპანიები და რეკლამა. მშობლების დაშინება, ალბათ მომოზარდებისაც. ხო, სარეკლამო აბრები, სირცხვილი. როგორც სხვისი პრობლემა. ქალაქში მკვლელია. საჩვენებელი დაკავებები. გრაფიტი, ხო? ვინმე წაკითხვა თუ გამომრჩა მომიპტევეთ, ამ სლაიდებს სურვილი შემთხვევაში მოგაწოდებთ. ნამდვილად ესე, ანუ უმეტეს შემთხვევებში და სწორედ მე მგონი ინდიკატორიც არის თქვენი პასუხები ამ შეკითხვაზე და ჯანა შეკითხვაზე, რომ რატო არ ფინანსდება პრევენცია, გარდა იმისა, რომ შეიძლება პოლიტიკოსისთვის არ იყოს გადაწყვეტილების მიმღები პირისთვის მიმზიდველი. უკაცრავად. მიმზიდველი ის საკითხი, რომ მისი საარჩევნო პერიოდით არ შემოიფარგლება მიღებული შედეგები, ამას გარდა საკმაოდ ისეთი ცხელი თემა ალბათ დამეთანხმებით, ხო? ანუ ყურადღებას იქცევს, შეიძლება ძალიან დრამატულ ფორმით რომ ამაზე ვისაუბროთ და პიარისთვის კარგად გამოიყენება. ამიტომ არა მარტო ჩვენ ქვეყანაში ხშირად არ ეთმობინებათ პრევენციის ეგიდით კიდე ერთხელ გახორციელებული აქტივობები სხვადასხვა სტრუქტურებს და ამიტომ ესე კამპანიის და ხმამაღალი პროცესის სახით ცდილობენ, რომ პრევენცია ბჭყალებში გაატარონ. და რომ დაარეფრეშოთ თქვენი ვებგვერდი და ამ ყველაფრის გათვალისწინებით ვეცადოთ პასუხი გავცეთ შეკითხვას, რა შედეგებს ველოდებით? საინფორმაციო კამპანია, ეს ქუჩის აბრები იქნება, გრაფიტი, რეკლამა ტელევიზორში თუ რამე სხვა, რა მოლოდინი შეიძლება ამ ტიპის ინტერვენციებისგან გქონდეს? როცა ვამბობთ, რომ ამით პრევენციას ვაკეთებთ, რის მიღწევას ვცდილობთ რეალურად? დისტანცირებას,
თითქოს სადღაც შორს არის ყუთშია ტელევიზორში და არ არის საზოგადოებაში, ალბათ ამას გულისხმობთ. ცნობიერების ამაღლება, კი ბატონო. სხვათა შორის თავის დროზე ფსიქოაქტიური ნივთიერებების სფეროში დაახლოებით 70-იან წლებში მედია კამპანიები შემოვიდა სწორედ არც თვლად წარუმატებელი შედეგებიდან ჯანდაცვის სფეროში გატარებული კამპანიების, მაგალითად კარდიოვასკულარული დაავადებების პრევენციის თვალსაზრისით, ასევე რეგულარული შემოწმების კიბოსკრინინგი იქნება ეს თუ რამე სხვა, გარკვეული შედეგები ნამდვილად მქონდა ამ მიმართულებით გატარებულ კამპანიებს. ველოდებით მოხმარების შემცირებას, ცნობიერების ამაღლებას, ინტერესის შემცირებას, დაშინებას და დაშინება ალბათ ისიც არის, რომ შეეშინდება და ამ ქცევაში აღარ ჩაებმება. კი ბატონო, მადლობა. რომ შევაჯამოთ მოკლედ, ალბათ დამეთანხმებით, რომ უმეტეს შემთხვევებში მაინც ინფორმირებას ვეყრდნობით, ხო, როდესაც კამპანიას ვირჩევთ, როგორც ჩვენ ინტერვენციას. და ძირითადი აზრი ამის საფუძვლად არის, რომ მეცოდინება რისკები და აღარ ჩავებმები ამ ქცევაში. და მოდი ჩვენ ყველამ ჩვენ თავს გულწრფელად ვკითხოთ რამდენი ჩვენთვის დამაზიანებელი ქცევის შესახებ გვაქვს ძალიან ლეგიტიმური, სწორი ინფორმაცია, მეცნიერული და მტკიცებულებაზე დაფუძნებული, რაც უდია მაგალითად დარღვეული რეჟიმი ძილის. რომ უნდა გვეძინოს 7-8 საათი ღამეში, როგორი საზიანოა ჩვენ ჯანმრთელობისთვის გადაჭარბებულად გნებავთ ლეგალური საშუალებების მიღება, თამბაქო იქნება ეს ალკოჰოლი თუ შაქარი და მარილი, ხო? ან ფიზიკური არა ინაქტივობა როგორ ზიანს გვაყენებს. ძალიან კარგად ვიცით ეს ყველაფერი, ალბათ არც ერთი სიტყვა არ მithქვამს, რაც თქვენთვის ცნობილი ამ წუთას არ არის, ხო, ამ დებულებებზე, მაგრამ რამდენად ვახერხებთ რეალურად ეს ცოდნა, რომ გადავთარგმნოთ ქცევაში? რამდენი პროცენტი? და წარმოიდგინეთ, რომ ეს მოლოდინი გვაქვს ჩვენ საინფორმაციო კამპანიებით, რომ უბრალოდ ცოდნა, რამდენად დამაზიანებელია ეს შენთვის, ქცევა შეაცვლევინებს მოზარდს, რომელსაც ჯერ მარტო ემოციის რეგულაციის იმპულსის მართვის უნარები ჩამოყალიბების პროცესში აქვს. არათუ ჩვენ ვისაც მოგვეთხოვება ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ყველაფერი ჩამოყალიბებული გქონდეს. თქვენ პოინტერს მოვიპარო. კეთილი. ჩემ პრეზენტაციას სწორედ ამას ეხება, რას ველით ინფორმაციული სტრატეგიებისგან და ამის გათვალისწინებით მინდა გაგიზიაროთ გაეროს ნარკოტიკებისა და დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის, აქაც ესეთი დრამატული სახელი აქვს. ეფექტური ინტერვენციების და პოლიტიკის ჩამონათვალი მცირედი აქცენტით მედია კამპანიებზე. ამავე დროს მოგიწოდებთ, რომ EMCDDA-ის საიტზე გაეცნოთ ძალიან ისეთ პატარა ლაკონურ სტატიას, ვისაც მეტი ინფორმაციის მოძიება გენდომებათ ამ საკითხზე. შეუძლია თუ არა, რომ მედია კამპანიებს გავლენა მოახდინოს მოხმარებაზე და ასევე გუშინ გამოქვეყნდა თუ არ მეშლება ჯანა სტატია ისწავლე ასწავლე დაიცავი. ნარკოტიკები და მედია. დიახ, ინტერვიუს, რასაც Facebook-ზე შეგიძლიათ მოძებნოთ გვერდი ისწავლე ასწავლე დაიცავი და ეს სტატია იქ ნახოთ. ჯანა ახსენა სტანდარტების დოკუმენტი და ჩვენ სხვა მომხმარებლებმაც ახსენეს, ანუ ძალიან ხანგრძლივი კვლევის შედეგად, მეტა-ანალიზის შედეგად შეჯერებული ინფორმაცია ამ დოკუმენტში წარმოდგენილი თითოეულ დონეზე ოჯახის, სკოლის, თემის, ჯანდაცვის სექტორისა და სამუშაო ადგილის დონეებზე ასაკის გათვალისწინებით, იმიტომ რომ კარგად ვიცით ჩვენ რომ ის რაც მუშაობს მაგალითად მოზარდობის პერიოდში ნაკლებად აქტიურია, მე უკვე ახალგაზრდას დასრულებთან ან მოგვიანებით. რა ინტერვენციების მონაცემები გვაქვს დღეს, რომელიც ხარისხიანი მონაცემები რა საფუძველს გვაძლევს, რომ ვთქვათ ეს ინტერვენცია ეფექტურია და რაღაცა ნაკლებ ეფექტურია. ვარსკვლავებს, რასაც ხედავთ ცხრილში,
ესეთი სისტემა აქვს თვითონ ამ მეთოდოლოგიას, რომ ერთი ვარსკვლავით არის შეფასებული ის ინტერვენციები, რისი მტკიცებულებებიც ყველაზე ცოტა გვაქვს და 5 ვარსკვლავი ეკუთვნის ყველაზე მყარი მტკიცებულებების მქონე ინტერვენციებს. სხვათა შორის აქ ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ მტკიცებულების არ ქონა არ ნიშნავს მაგალითად, რომ მომავალში არ გვექნება ეს მტკიცებულები, მაგრამ ეს მტკიცებულები სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება წავიდეს, ხო, როგორც სასარგებლოდ ამა თუ იმ ინტერვენციის, ასევე მის საწინააღმდეგოდ. სკოლის დონეზე ხედავთ თქვენ, რომ უпростоოდ ოჯახის დონით ვიწყებთ, პრენატალურ პერიოდში, ანუ პრევენცია, კიდე ერთ მნიშვნელოვანი საკითხი, ხო, არ უნდა გქონდეს ჩვენ მოლოდინი, რომ მოზარდობის ასაკში, 11, 12, 13 წლის ასაკში, ესე შემოვცვივდებით უცბად პრევენციის სპეციალისტების სკოლაში, გნებავთ ძალიან ხარისხიანად, თუნდაც ჩავატარებთ იმ ფონოგრამის გარეშე იქნება ის პროგრამა, რომელსაც ვახორციელებთ ახლა განათლების სამინისტროსთან ერთად, მშობლებთან გვექნება შეხვედრები 12 სესიას მოსწავლეებთან ჩავატარებთ 3 მშობლებთან და ეს იქნება ჯადოსნური ჯოხი, რაც ყველა ჩვენ არსებულ პრობლემას გადაჭრის. არა, პრევენცია იწყება ჯერ კიდევ მუცლად ყოფნიდან და სრულდება ვიდრე უკანასკნელ დღემდე ადამიანის, ანუ გრძელდება უпростоოდ უკანასკნელ დღემდე. ეფექტიანი რომ იყოს და შედეგიანი ის, რასაც ვაკეთებთ, სისტემა უნდა იყოს პრევენცია და ეს გულისხმობს, როგორც ვთქვით, სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა ტიპისა და შინაარსის ჩარევების განხორციელებას. ოჯახის დონეზე ეს არის ვიზიტები, მაგალითად, სპეციალისტების და პრობლემის მქონე მაგალითად მომხმარებელი ორსულებისთვის გარკვეული ინტერვენციები, მშობლობის უნარების განვითარებას, როგორც ხედავთ, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ევიდენსია აქვს. ფუნქციური ოჯახი, სადაც მშობლებმა იციან, როგორ გამოიყენონ ავტორიტეტული აღზრდის სტილი, როგორ წაახალისონ ჯანსაღი განვითარება შვილის, შეიძლება ნარკოტიკებზე არც კი ისაუბრონ, ისე შეასრულონ ძალიან შედეგიანი პრევენციული და ჯანსაღი განვითარების აგენტის როლი, იმიტომ რომ თავისთავად ჯანსაღი განვითარება სარისკო ქცევებისგან თავის არიდებას დამეთანხმებით ალბათ რომ გულისხმობს. სკოლის დონეზე გვაქვს ჩამოთვლილი ინტერვენციები, პერსონალური და სოციალური უნარები, რასაც 3 ვარსკვლავი აქვს, ხო, სხვათა შორის ერთ-ერთი საკვანძო საკითხია ხოლმე, იგივე სკოლაში დაფუძნებული პრევენციული ინტერვენციები. სხვა, ანუ ეს პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, 12 სესიას მოიცავს, მინდა გითხრათ, მხოლოდ 3-ია აქედან ნივთიერებებზე. დანარჩენი ეთმობა პიროვნულ და სოციალურ უნარებს. ბავშვების სკოლაში დატოვების პოლიტიკას, როგორც ხედავთ, გარკვეული ევიდენსი აქვს. ასევე პერსონალური სოციალური უნარების ეს ხო ვთქვით უკვე. რომ არ გამოეთიშონ სასწავლო პროცესს, არ დაანებონ სკოლას თავი. სკოლაში რო იარონ, მოკლედ რო ვთქვათ. ხო, და სკოლის გაცდენა ერთ-ერთ რისკ ფაქტორად მიიჩნევა, სხვათა შორის კვლევების თანახმად, მოზარდები, რომლებიც სკოლას აცდენ და ალბათ დამეთანხმებით, რომ გარდა ნივთიერებების მოხმარებისა, ქცევასთან, ემოციურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ბევრი პრობლემა არ არსებობს ვაკუუმში. ანუ მოზარდი, ვინც სკოლას აცდენს, ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება იყოს ერთადერთი, ანუ შემთხვევაც არ მახსენდება კონკრეტული ესეთი, რომ მხოლოდ სკოლას აცდენს და სხვა სირთულეები ქცევაში თუ ემოციურ ჯანმრთელობაში არ შეინიშნება. რა თქმა უნდა. თხოვნა მექნება დისკუსიისთვის, გვაქვს დრო და გთხოვთ, რომ არ დაგავიწყეთ, აუცილებლად დავუთმობთ თქვენს კომენტარებს შესაბამის დროს, მადლობა. რა თქმა უნდა, რატო აცდენ სკოლას? სკოლის სისტემასთანაც შეიძლება ეს დაკავშირებული პრობლემა იყოს, ნამდვილად შეიძლება ესე იყოს. და საზოგადოების დონეზე რომ გადავიდეთ, აქ მედია კამპანიები გავაყვითლე მიზანმიმართულად. ხედავთ, რომ ერთი ვარსკვლავი აქვს, ხოლო საკმაოდ მწირია ის მტკიცებულებები, რაც ადასტურებს მედია კამპანიების ეფექტურობას ფსიქოაქტიური ნივთიერებების პრევენციის დარგში. და მაგალითად, ალკოჰოლისა და თამბაქოს მოხმარების რეგულაციის პოლიტიკა აქ იგულისხმება ძალიან მარტივი, რომ 18 წლამდე ჩვენ ქვეყანაში არ შეიძლება მიყიდვა, მაგალითად, მოზარდის. სხვა ამერიკაში ეს 21 წელია. და მინდა გითხრათ, რომ არ არის აზრს მოკლებული ნამდვილად ეს 21 წელი, იმდენად, რამდენადაც ეფექტური პრევენციული ინტერვენციები
ერთ-ერთი მაჩვენებელი ეფექტურები სწორედ ეს არის, რომ გადავადება ხდება, რაც უფრო თუ მაგალითად საკონტროლო ჯგუფში, ვისაც არ გაუვლია ინტერვენცია, მოხმარება იწყება უფრო ადრე და ექსპერიმენტულ ჯგუფში იწყება უფრო გვიან, 18, 19, 20 წლის ასაკში, ეს უკვე წარმატებად მიიჩნევა. იმიტომ რომ ზიანი ნაკლები მოაქვს გვიან დაწყებას. გარკვეული ევიდენსი გვაქვს გასართობ ადგილებზე პრევენციულ ინტერვენციებში, თუმცა ამაზე არ გავჩერდები. სამუშაო ადგილს, ანუ სამსახურებში, გუშინ საკმაოდ საინტერესო დისკუსია გქონდა ამაზე, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ სამსახური ხშირად არის ხოლმე გნებავთ ეს რაღაც ღონისძიებები იქნება თუ მოხმარება მოკლედ ნივთიერებებში სამუშაო ადგილას და არის გარკვეული პროფესიები, სადაც ეს პირდაპირ არის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული და მოკლედ გვინდა რომ ამას თავი ავარიდოთ აქაც. და ხანმოკლე ინტერვენცია ჯანდაცვის სექტორში რა პრევენციის თვალსაზრისით ჯანდაცვის სექტორში რა შეიძლება გაკეთდეს ეს არის ხანმოკლე ინტერვენციის დანერგვა სკრინინგი. ეხლა მინდა მოგიწვიოთ პატარა ჯგუფურ სავარჯიშოში მონაწილეობის მისაღებად. ჩვენ გაჩვენებთ პატარა კლიპს თავის დროზე მედია კამპანიის ფორმატით გატარებულ პრევენციულ აქტიობას, შემდგომ დაგირიგებთ ამ პროექტის პარალელში თარგმნილ ერთ-ერთ დოკუმენტს equip check, ანუ საკონტროლო სიას, რომელიც გვეხმარება პრევენციის სახელით გაკეთებული კამპანიების შეფასებაში და გთხოვთ რომ გაეცნოთ ამას, გნებავთ წვილებში იმუშავეთ, გვერდზე მდგომს მიუბრუნდით, გნებავთ ესეთ 64 კაციანი ჯგუფები ჩამოაყალიბეთ, როგორც უფრო კომფორტულად იგრძნობთ თავს და მე გამოყავით მოხალისე თქვენ ჯგუფიდან, ვისაც ექნება სურვილი რომ გაგვიზიაროს ნააზრევი და ნამუშევარი. მოდეს ნახევარს აქეთ მხარეს გამოვუშვებ და ერთმანეთს რომ გადასცეთ. Is there anyone out there who still isn't clear about what doing drugs does? Okay, last time. This is your brain. This is drugs. This is your brain on drugs. Any questions? ანუ ვიდეო იწყება ფრაზით, რომ ვინმე არის კიდევ დარჩენილი, ვინც არ იცის, რას უშვება ნარკოტიკები თავის ტვინს, ბოლოჯერ ვიმეორებ. ეს არის ტვინი, ანუ კვერცხი არის ტვინი, ტაფა არის ნარკოტიკები და წვავს, ანუ ით ნარკოტიკები ტვინს. ეს არის შენი ტვინი, როცა ნარკოტიკებს მოიხმარ. კითხვები გააქვთ კიდევ? აი ეს არის სწორედ ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. მადლობა სხვათა შორის ამ კომენტარისთვის, შემახსენეთ თქვენ მნიშვნელოვანი დეტალი, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რატომაც არ გვიყვარს სპეციალისტებს მედია კამპანიები, სწორედ ეს არის, რომ ეთიკაზე ჯანა მისაუბრა. ჯერ მარტო არაეთიკური, არ უთხოვია ადამიანს და ჩვენებართვა არ აგვიღია, რომ ინტერვენციაში მონაწილეობა მიიღოს. და მეორე, არსებობს გარკვეული ტიპის მონაცემები, რომ არც თუ იშვიათად ესეთი კამპანიები საწინააღმდეგო შედეგის მომტანია. გემრიელად გამოიყურება ის შემწვარი კვერცხი. ვიდრე შემომწვარ. ასოციაციურად შეიძლება ცნობილი ადამიანი, მსახიობი, მუსიკოსი, რომელიც მელაპარაკება, რა ცუდია ნარკოტიკები, დაკავშირდეს ჩემთვის წარმატებასთან, კარიერასთან, ხო, თუნდაც აი ყოფილი მომხმარებლის, რომელმაც ჯანა როგორც ამბობს, კიციც იცის და კიცმაცურიც ამას როგორ თარგმნიან, ძალიან მაინტერესებს. ხო, მოიხმარა, ცხოვრება ნახა და მე იმდენად ძლიერია, რომ თავი დაანება და ეხლა დადის და სხვებს შკუას ასწავლის, ხო, ანუ რეალურად რეაბილიტაცია გავლილ ადამიანებს უდიდესი როლის შესრულება შეუძლიათ და ძალიან წარმატებული როლის სარეაბილიტაციო დონეზე. და აი როგორც ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლებს ვეუბნებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი გაქვთ, მაგრამ ეს არის თქვენი როლი. და ეს მაგალითად ყოფილ მომხმარებელს ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს გაქვთ თქვენი როლი, ხო, ანუ ეს მოკლედ არა სასურველი გვერდითი მოვლენები არც თუ ისე იშვიათია ხოლმე მედია კამპანიების გატარებისას და გთავაზობთ, რომ გინდათ კიდევ ერთხელ გავუშვებ.
თუ არა და გთავაზობთ რომ გამოიყენოთ თქვენი ჩეკლისტი და ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი რომელიც გვინდა ჩვენ რომ დაინერგოს როგორც ესეთი საყვარელი და ფართოდ გამოყენებული მედია კამპანიების შეფასებისას და გადაწყვეტილების მიღებისას ან დაგეგმვისას რა თქმა უნდა ხო ხო დიახ და სახელმძღვანელოში ნახავთ რა თქმა უნდა და კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას იმის შესახებ თუ კომუნიკაციის რაფორმები არის ეფექტური და რაფორმები შეგვიძლია შეაფასოთ ხო შემწვარი კვერცხი მოგვინდა ყველას სხვათა შორის არის არაერთი კვლევა რომელიც ადასტურებს რომ რაღაც მაგალითად კანაფის საწინააღმდეგო კამპანიის გატარების მერე ჯგუფი რომელმაც ნახა ეს კამპანია მეტი იყო მზაობა რომ მე მინდა მოვიხმარო იმე მათ შორის ვიდრე იმ ჯგუფში ვისაც არ ქონდა ეს კამპანია ნანახი ხო იმას ვამბობდი რომ UPC-ში ნახავთ კომუნიკაციის მოკეთ ის მცირე გავლენა რაც აქვს მედია კამპანიებს პრევენციაში რომ ის მცირე მაინც გქონდეს სათანადოდ უნდა კამპანია დაიგეგმოს შესაბამისად ესეც როგორც ყველაფერი სხვა უნდა სათანადო თეორიებს და ცოდნას დაეყრდნოს და კომუნიკაციის თეორიის შესახებ არის ინფორმაცია რომ უმეტეს შემთხვევებში მაგალითად კამპანიები რომელიც მეტნაკლებად მუშაობს მიმართულია მშობლებზე დრო მერე მშობლებმა რაღაც აქტივობები შვილებთან გაატარონ და არა უშუალოდ მოზარდებზე ინფორმაციას ნახავთ სახელმძღვანელოში კითხვები ხო არა გაქვთ მანამ სავარჯიშოში ჩაერთვებით მოდი 10 წუთი ვთქვათ იმისთვის რომ გაეცნოთ თვითონ დოკუმენტს იქნება რამდენიმე ადამიანმა გამოიყენოთ კეთილი თხოვნა მექნება რომ 2-3 ადამიანმა ერთი დოკუმენტი გამოიყენოთ რომ ყველას გვეყოს უკანა რიგებში თუ არის და ესეთი მოკლე სესია გავაკეთოთ იმსჯელეთ ამ პროგრამაზე მოკლედ ვიდეოზე ინდიკატორების მიხედვით შეაფასეთ თუ არის ვინმე ვისაც უნდა გაზიარება ან რამის თქმა გნებავთ მოსაზრების გამოთქმა სავარჯიშოს შესახებ ვიდეოს შესახებ მე ვიტყვი მაშინ რომ ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი სამიზნე ჯგუფებზე ვილაპარაკეთ დღეს ჩვენ რომ როგორი მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ვისთან გვაქვს საქმე და იმ ინდივიდის თუ ჯგუფის რისკის დონე როგორია, იმიტომ რომ მაგალითად უნივერსალური ჩარევები, რაც არის მაგალითად პიროვნულ თვისებების განვითარებაზე მიმართული, ნაკლებად იმუშავებს, შეიძლება რაღაც სხვა იმ წუთას პრიორიტეტული იყოს ჩამოყალიბებული სინდრომის დროს, ხო? მაღალი რისკის ჯგუფებთან იგივე უნივერსალური ინტერვენციები არ იქნება საკმარისი. ანუ ჯგუფის საჭიროებებს ვერ დავაკმაყოფილებთ ისე თუ არ გვეცოდინება ვისთან გვაქვს საქმე. და ეს კამპანიები სწორედ აი ამაში არ გვაძლევს მასმედია კამპანიები იმის საშუალებას, რომ კარგად განსაზღვროთ, ვის მივწვდებით ამ კამპანიით და ვის საჭიროებებს დავაკმაყოფილებთ. და ამას გარდა ზოგადად ეს დრამატიზმი რაც ხშირად გამოიყენება ხოლმე ვიცით რომ არ მუშაობს. შიში უმეტესწილად თუ ახდენს გავლენას ახდენს იმაზე ვინც ისედაც არ აპირებდა მოხმარებას. ასევე მადლობა თამუნა შფოთვა მოხმარების ტრიგერია და ამას გარდა ეს ჯანას უყვარს ხოლმე მაგალითი რომ გაიხსენეთ საშინელებათა ფილმები. რამხელა აუდიტორია ყავს ამ დარგს, თუ შეიძლება ისე ვთქვათ. ანუ ინტენსიური ემოციები, ასევე შიშის ემოციები არის დიდი ჯგუფი ადამიანებს, ვისაც უყვარს ეს. და ამიტომ ეს კვერცხი გემრიელი ჩანდაო, ქალბატონიას თქმის არ იყოს, ხო, ეს დრამატული ცხოვრება, პრობლემებით გაჯერებული ვიღაცისთვის შეიძლება რაღაც გარკვეული კუთხით მიმზიდველიც კი იყოს. ხომ არ გამოჩნდა ვინმე მოხალისე, ვისაც რამის თქმა ენდომებოდა. ჩაფიქრებულია საზოგადოება მივესალმები მსგავს ჩაფიქრებას.
ეკრანზე გაჩვენებთ EMCDDA-ის ნახსენებს სტატიას, თუ შეუძლია რომ მასმედია კამპანიებს გავლენა მოახდინოს ახალგაზრდებში მოხმარების შემცირების თვალსაზრისით. სამწუხაროდ Facebook-ზე ვერ შევედი, რომ ჯანას ინტერვიუ გამეზიარებინა, მაგრამ ისწავლე დაიცავის გვერდზე რომ შეხვიდეთ მარტივად იპოვით ერთ-ერთი ბოლო პოსტია. და მინდა მადლობა გითხრათ მონაწილეობისთვის, ჩართულობისთვის, ბოდიში რომ სათანადო დრო ვერ მოგეცით, იმიტომ რომ ეხლა გვინდა სწორედ დისკუსიის ბოლო ნაწილი გავხსნათ ჩვენი შეხვედრის, სადაც ძალიან გვინდა რომ თქვენი მოსაზრებები მოვისმინოთ, შეკითხვები, კომენტარები თუ რამე გაქვთ დღევანდელი შეხვედრის თაობაზე, მოკლედ მოგიწოდებთ აქტიურობისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. მუქარი. აჰა, თამუნავთ ხო? იცი წარმატგინოთ ხოლმე, ხო, იმიტომ ყველა არ მისცნობთ ერთმანეთს და მოგესალმებით კიდევ ერთხელ, გახლავართ თამუნა ბოგუჩავა, ფსიქოლოგი, ადიქციის ფსიქოლოგი, ასე ვთქვათ. და ალბათ უკვე 23 წელი დაიწყო თუ გახდება, არ მახსოვს, რაც ადიქციის სფეროში ვმუშაობ და აი პირველივე დღიდანვე მახსოვს როგორ ვღელავდი და დღემდე ვღელავ იმასთან დაკავშირებით, რომ არ არსებობდა პრევენციული რგოლი ადიქციის მართვაში, ხო? ხახლა მაქვს თქვენთან კითხვა და ნუ მოგე დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გავიგე ჯერ რომ პრევენციასთან დაკავშირებით მოვდიოდი აქ უკვე ბედნიერი ვიყავი. ახლა მაქვს კითხვა, იქნებ მოგვიყვეთ კონკრეტულად, ვინ დაატრენინგეთ, რა ეტაპზეა ეს პროგრამა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მეც ვიცოდე და მე რა სხვებსაც მოვუყვე. ძალიან დიდი მადლობა თამნა. მოდ მარიამ შენ უპასუხე ხო? მეცდები ხო? ამ ეტაპზე ბოლომდე გზა, ანუ სისტემა როგორია? EMCDDA-ის საიტზე თვითონ ეს flow chart-ით შეგიძლიათ მოძებნოთ, ანუ როგორ EUPS-ის ტრენერი რო გახდეს ადამიანი, როგორ რა პროცესი აქვს ამისთვის გასავლელი. პირველ რიგში ეს არის საბაზისო ტრენინგი, რომელიც ამ ეტაპზე ონლაინ ტარდება პლატოს პლატფორმაზე და ნებისმიერ მსურველ, სფეროში მოღვაწე ნებისმიერ მსურველ შეუძლია დაარეგისტრირდეს და ეს ტრენინგი გაიაროს. EMCDDA-ის საიტზე პლატოს მისამართსაც ნახავთ. შემდგომარი უკვე ჩაღრმავებული საფეხური, ანუ advanced ტრეინინგი ამ EUPS-ის და მერე არის ტრენერთა ტრენინგი. რის მერეც ტრენერებს მოეთხოვებათ, რომ ჩაატარონ EUPS-თა ადგილზე თავიანთ ქვეყანაში, იმისთვის, რომ აკრედიტებული ეროვნული ტრენერის წოდება მიიღონ. ამ ეტაპზე მე ჯანას და ორ წარმომადგენელს განათლების სამინისტრო და ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრიდან გვაქვს ეს ტრენინგები გავლილი და ვიმედოვნებთ, რომ დავიწყებთ ტრენინგების კასკადს გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვის უკვე ქვეყანაში ძალიან მალე. ანუ როგორც თქვით, ხო ეს სახელმძღვანელო არ არის frontline workers, რასაც ვეძახით, ხო, ანუ მათთვის ვინც ატარებს პრევენციულ ინტერვენციებს, მათ სხვა ტიპის განათლება, სხვა ტიპის მომზადება სჭირდებათ. ეს არის იმ ადამიანებისთვის, ვინც გადაწყვეტილებას იღებს, რესურსები როგორ განაწილდეს, რა პროგრამა დაინერგოს. და ასე შემდეგ, ანუ ჯერ გადაწყვეტილების მიმღები პირების ტრენინგი არ დაწყებულა ჩვენ ქვეყანაში, თუ სწორად გავიგე, ეს იყო თამარ თქვენი შეკითხვა, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან მალე დავიწყებს. აჰა. ჩაატარო. ხო, აი ფინანსებული რამდენად EMCD for Georgia პროექტმა დაგვიფინანსა, რომ გაგვევლო ეს ტრენინგი. ეს სამომავლო გეგმების ამბავია, ვიმედოვნებთ, რომ მათი მხარდაჭერა გვექნება ეროვნული ტრენინგის ჩატარებაში, თუმცა ხო საბოლოოდ ვერ ვიტყვით ვერაფერს. საქმე იმაშია, რომ ეხლა გამოაცხადა იუსტიციის სამინისტრომ და შეიტანა ადიქტოლოგთა ასოციაციამ პროექტი, რაღაცა ტენდერი იყო სხვადასხვა საკითხებზე და ერთ-ერთი პატარა კომპონენტი ერთი ტრენინგი ჩავდეთ, იმიტომ რომ ადიქტოლოგთა ასოციაციაში რაღაც სხვა იდეა ჰქონდათ პროექტის და ჩვენ თხოვეთ და ეს ჩადეს ისე რომ აი უნდა ვიზრუნოთ თან დაფინანსებაზე. მაგრამ რისი თქმაც დამატება მინდა, მარიამ რას თქვა, ვისაც გაქვთ სურვილი რომ გაიაროთ EUPS-ი ტრენინგი, ძალიან ადვილია რომ ნახონ ეს EMCD-ის გვერდზე, ხო? აი რომ გავხსნათ ეს გვერდი და ნახოთ როდის არის და ასე შემდეგ. როცა ატარებდა, სხვა შორის აი ესე მახსოვს, რომ იმ პერიოდში, როდესაც პლატო არის პლატონი ჩვენებურად.
ხო, პლატონი დაარქვეს, მე მგონი, ხო, რაც გარკვეულად მეტაფორულად და ხუმრობით EMCDD-ში ამ პლატფორმას, როდესაც არა სექტემბრის ტრენინგი როცა იყო მოთხოვნა რომ სახელმწიფო უწყებებიდან ყოფილიყვნენ მონაწილეები და ნუ რაღაცნაირად ხო აი მოკეთ აკადემიიდანაც ჩაგვთეს და მათ შორის მგემიდან ნარკოვითარების მონიტორინგის ეროვნული ცენტრიდან გაიარეს ტრენინგი თანამშრომლებმა მასწავლებელთა გადამზადების ცენტრი და მოკეთ NCDC-დან მაგრამ ისე მოხდა არა სპეციალისტებმა ეს პლატფორმაზე რომ მე გემუშავად რო უნდა გამოგეყო და ისე აღმოჩნდა რომ ამ ჩვენ 4-ის გარდა არავინ არ გამოყოდ რომ ანუ ორჯერ მეტნი ვიყავით თუ მეტი ხო 9-მ დავიწყეთ და 4-მა დავიწყეთ და ეს მეტის ჩართვა შესაძლებელი არ ქონდათ იმიტომ რომ ეს იყო ну მოკლედ რაღაცა რესურსების ხო და რის თქმა უნდა ფრუსტრირებულები ვიყავით მაშინ რომ ისინი ვინც ჩაერთვენ აღარ წამოყვენ ამ პროცესს ასე რომ ვისაც თქვენ დაგაინტერესებთ მე როგორც წესი ვთქვათ აი ეხლა კრაკოვში ვერ წავიდოდით EMCDD for Georgia პროექტის გარეშე იმიტომ რომ ნუ ხარჯიანი იყო ეს ბილეთის ფულიც და ყველაფერს გაჩერება და ძალიან მადლიერი ვართ რომ ეს დაგვიფინანსეს ჩვენ 4-ს და ეს ხარჯიანია, მაგრამ როგორც წესი, როცა იწყებ რაღაცა საქმეს, მე შესაძლებლობები ჩდება ხოლმე. ამიტომ თუ ვიღაცა დაინტერესდით და აი ამ ონლაინ პლატფორმაზე გაივლით, მე შესაძლებლობა გამოჩდება აუცილებლად, რომ რაღაცა ხო, ლუქს უნდა. EMCDD training is mainly delivered in English, and so it's an international training. And that's why sometimes it becomes a bit expensive because you bring people together from all over the world, like for example in Krakow. However, now that there is a national trainer, I think many of the trainings that have been delivered over the years in English for an international audience can be delivered now in Georgia by a Georgian trainer. And it makes it so much easier also for discussions, for interaction. I think face-to-face, even the advanced training can be provided face-to-face. So I think the next step will also be to develop this kind of training program in Georgian for Georgian specialist experts. And so the step, okay, if you want, you can always participate in the international program. But I think the option to do it in Georgia is also, I think, very, very... Absolutely. Thank you very much, Luke. ხო, ასეა, უბრალოდ თუ თქვა ტრენერობა გინდათ, ლიცენზირებული თქვათ და ასე შემდეგ. და გთხოვთ რომ გამოჩდით ვინმე ვისაც გინდათ. ხო, ანუ მოკლედ ეს პროცესი ახლა დაიქოქება იმედია. კიდე მეგობრებო კომენტარები შეგიძლიათ ცირას ხონდა რაღაცა. ხო, თქვენც გინდოდათ რაღაცის თქვა, ხო. ვაჟასაც და მე ცირა, ხო, არ დაგავიწყე რაღაც საფირებთ, ხო. ხო, ვაჟა გთხოვ. ვაჟა კასტრელიშვილი არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომა. პირველ რიგში ძალიან მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის და თვითონ ამ ინსტრუმენტისთვის. მე უბრალოდ არ ვიცი ეს კითხვა იქნება თუ კომენტარი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პრევენციის დროს ასე ვთქვათ ყველა ინსტიტუციების ჩართვას მათ შორის ისეთი სახელმწიფო ინსტიტუციებისა როგორც არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სასამართლო იმ თვალსაზრისით რომ ხშირად ადამიანები დაუშვათ პირველი რაღაცა ფლობის გამო ეს ახალგაზრდები მაქვს საუბარი ისეთ სასჯელებს იღებენ რომ მერე მათი თუნდაც იმ პენდენციური სისტემის დაწესებულებებში მოხვედრა შესაძლებელია ისეთი შედეგი მოიტანოს რომ აი ამ ერთმა ნარკოტიკის მოხმარებმა იმდენად არ ავნოს რა მაგალითად ეხა 1-2 კვირის წინ იუსტიციის სამინისტრომ თხოვა უადო პატიმრებთან, რომლებსაც გათავისუფლებისთვის ამზადებენ, ხო, რაღაცა ამ ზიანის შემცირებაზე და ზოგადად ნარკოტიკებზე გარკვეული შეხვედრების ჩატარება და იქ იყო ერთ-ერთი უადო პატიმრობა, მისშილი, რომელსაც ჰქონდა 20 წელი, ასე უადო პატიმრობა და პირველი შეხება მას ჰქონდა იმაზე, რომ რაღაცა რაოდენობის რომელიმე რაღაც ნარკოტიკული საშუალება დაუჭირეს და რაღაცა რამოდენიმე წელი პატიმრობა მიუსაჯეს. ამიტომ რამდენად თვითონ ეს პროექტი EMCDD for Georgia ამ მიმართულებით დაუშვათ ჩართულია ყველა ეს საჭირო ინსტიტუცია, რომ
არ მოხდეს აი პირველივე შემთხვევაში ადამიანების აი ესეთი მკაცრი სასჯელების მისჯა და არ მოხვდნენ ესეთი ახალგაზრდები პენიტენციურ სისტემაში, სადაც აბსოლუტურად დაუცველი არიან და შესაძლებელია მათი ბედი ისე წარიმართოს, რომ ჩამოყალიბდნენ კონკრეტ კრიმინალებად რა. არ ვიცი ეს კომენტარი იყო თუ კითხვა იყო მოკლედ, მაგრამ ეს იქნება ძალიან ნიშნულოვანი აი ამ ყველაფერთან ერთად. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მტკივნეული პრობლემა, ასე ვთქვათ, გააჟღერე და რასაკვირველია განათლება თქვა საჯარო მოხელეების გუშინ ლაპარაკობთ რომ პოლიციის აკადემიის სასწავლო ცენტრში შეიძლება დაინერგოს პროკურატურის სასწავლო ცენტრში იუსტიციის სამინისტროს სასწავლო ცენტრში ანუ სწორედ ძალოვანი სტრუქტურების სასწავლო ცენტრებში და რასაკვირველია თაობას მერე შეცვლის ესა მაგრამ თუ თქვა აი უახლოეს ეხლა რას ვაკეთებ შესაძლოა რახან EMCDDA for Georgia პროექტი ხო არაპირებსო ფაქტიურად არადასჯელობითი პოლიტიკების თქვათ არადამსჯელობითი პოლიტიკების ადვოკატირებას შესაძლოა ლუქს კონტეს ამაზე რაღაცა ხო? აჰა, look thought. In EMCDDA for Georgia, at the moment, we don't have a legal component, so we don't work on legal aspects. However, I know that at the moment there is a project with Alternative Georgia who's like working specifically on this, on developing alternatives to imprisonment and punishment. And I think it is, I hear it from, I mean, it's not the first time that someone mentions this let's say, well, problem. I don't know how to phrase it, but I think it's really something that needs some attention. So within the project EMCDDA for Georgia, we will not address this issue. We are supporting Alternative Georgia to find the means to get to work on it. They have a project focusing on this issue, and at the same time, there are other projects that we have at the moment with Georgia. I'm mainly thinking about EU4MD, which is a regional project. Also working with Georgia, and I think so there will be a new phase from January for 3 years, and this is something I think I will take up and discuss with my colleagues because it's something that is coming from very different areas, different sources. That is really something that needs some attention. So I really take your comment with me, and I try to get it into the system. Oh, thank you very much. Arthur, you would like also to respond, yes? Yeah. Thank you for this question. It's important topic. To be honest, also in Poland, you have some quite challenging that some people who need the help, prevention, treatment, education, are going to the prison or punishment by the system. I think that we have different dimension of this issue. One issue is to change the mental map of the people who take a decision, like law enforcement and other, that we should go from paradigm to help these people. And also we should give some tools to give the choice. For instance, in Poland, we implemented the German project Fred Goes Net. It's a selective indicative prevention when mostly dedicated to the youth, which have the small amount for personal consumption. And we have implemented like in 50, 60 places this program, which is quite, theoretically is easy, but need the cooperation. If policemen catch the drug users on the street with the small amount, or youth overdoses, drugs in hospital, these people are not punishment because of the possession or using drugs, but they are sending to the Fred Goes 6 hours prevention programs, which if they finish in the positive way is any punishment for using possession drugs. Yeah? It's not so easy because they need the willing of the policemen to cooperate. You need to have the partner who have this program. And my institution is responsible for promoting training and this program. It's one of the solution, because sometimes it's difficult to tell, don't punish this person because they have 1 gram, let him alone, go, yeah? If you try to convince that, okay, if you catch, send to this prevention treatment, of course, it's the voluntary, they can avoid, not accept, but
In this case, it will be some trial investigation. Yeah, it is the long process. We're trying also change the system. Not only in Georgia, you have this challenging, also in European countries, because still is perspective that punish somebody, we can change the people behavior. Still is in the mind of the people. Thank you. Thank you so much, Artur. Ცირაგთხო. სულ ორ სიტყვას დავამატებ ბოდიში ცირა, რომ აი ბატონო იმ გუშინ მაგალითად გქონდა იგივე ტიპის შეხვედრა ჩვენ ოღონდაც გადაწყვეტილების მიღებ პირებთან და გქონდა ყავდა დაპატიჟებული კოლეგები სხვადასხვა ინსტიტუციებიდან, მათ შორის ძალოვანი სტრუქტურებიდან. და ნამდვილად მნიშვნელოვანია ეს, რაც თქვენ აღნიშნეთ კომენტარი, რომ ამ სტრუქტურის წარმომადგენლებსაც მივაწვდინოთ ხმა და სიტყვა, ხო? და ჩვენი მხრიდან როგორც შესაძლებელია, მაგრამ კანონის ცვლილება ჩვენ ამის კომპეტენცია არ გვაქვს, მაგრამ რის კომპეტენციაც გვაქვს იმ ნაწილს ჩართულები ყვანა ნამდვილად. ცირა ბოდიში. ცირა გვასალია, ჟურნალისტი, კაქტუს მედიიდან. ჩვენ მქონდა პროექტი ნარკოტიკებთან, ასე ვთქვათ, დაკავშირებით. ეს იყო უფრო ცნობიერების ამაღლებაზე, მაგრამ ახლა ხედავ, რომ მედიის ჩართვა ცნობიერების ამაღლებაში დიდად არ მუშაობს. შესაბამისად, ჩვენი პროექტი იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, სხვადასხვა აზრები არსებობდა და რეაქციები ამასთან დაკავშირებით, თუმცა ფაქტი იყო, რომ ამის საჭიროება და ინტერესი ახალგაზრდების მხრიდან იყო. ჩვენ კონკრეტულად გქონდა იმ ტიპის ნარკოტიკებზე, რომლებსაც მოიხმარენ უფრო კლუბურ და ესე ეგრეთ წოდებულ აი ესეთ სივრცეებში, რომელიც შედარებით სხვანაირია ვიდრე სხვა სახის ნარკოტიკები, ვთქვათ, ასე ვთქვათ, ოპიოიდური ჯგუფის, მაგრამ რაღაცა მე პირადად უკმაყოფილების გრძნობა დამიტოვა ამ პროექტმა, ერთი მხრივ იმიტომ, რომ რა თქმა უნდა, რთული იყო ამის განხორციელება, მაგრამ მეორე მხრივ მე დავინახე, რომ ამისი საჭიროება ნამდვილად არსებობდა. მე არ ვიცი ახლა არ მაქვს კითხვა, ისა უფრო სწორად კომენტარი ან რაღაცა ამასთან დაკავშირებით, უფრო სწორად მაქვს თქვენგან, მაინტერესებს თქვენ თვლით თუ არა, რომ სოციალური მედიის ძალა უნდა გამოვიყენოთ თუ არა აქ, როგორ შეიძლება რომ გამოვიყენოთ, აი ვთქვათ, ხო არ იქნებოდა კარგი, რომ მაგალითად ჩაერთონ სპეციალისტები, თვითონ შინაარსობრივი ნაწილი იქნეს მომზადებული სპეციალისტების მიერ და მერე იყოს გამოყენებული მედია, თუმცა ჩვენი პროექტი ამასაც ითვალისწინებდა, ჩვენ მარტო არ ვაკეთებდით ამას შინაარსობრივად, გვეხმარებოდა ალტერნატივა ჯორჯია და ირმა კირთაძე, მაგრამ ну მაინც რაღაცნაირად რთული პროექტი იყო განსახორციელებლად და მეორე კითხვა აი ეროვიდის მსგავსი ვებგვერდი, სადაც ვთქვათ ნარკოტიკების შესახებ უფრო მეტად ინფორმაციის მოძიება, გატესტვა და ასე შემდეგ მოხდება, არ ვიცი თუ იგეგმება ვთქვათ მსგავსი პროექტის გაკეთება და თვლით თუ არა რომ ეს საჭიროება არსებობს. ხო, ესე იგი მახსოვს ცირას პროექტი და მახსოვს, რომ გარკვეულ მომენტში ცირას გაუჭირდა მორალურად, იმიტომ რომ რაღაცა შეტევები იყო, ხო, როდესაც ცირა დებდა, ვთქვათ, რისკებზე ინფორმაციას, წამოვიდა შეტევები რეივერებისაგან, ხო, ცირა, სწორი ვარ, ხო? ხო, და მაშინ მახსოვს ჯელობდით, რომ ვინ ეტყვის, სად ეტყვის, როგორ ეტყვის, მნიშვნელოვანია, თუმცა რაღაცა კოლოსალური საქმე გააკეთა, აი ვთვლი რომ თქვა ცირა და კაქტუსი არის ის ჟურნალისტი და ის მედია ორგანიზაცია საქართველოში, რომელიც ღრმად შედის, სწავლობს საკითხს და მხოლოდ მაგის მერე აშუქებს. ეს არის ძალიან დიდი იშვიათობა და მინდა კომპლიმენტი გითხრა ცირა ამაზე, იმიტომ რომ სხვა შორის მილაპარაკია, ხო, აპლოდისმენტებს იმსახურებს, ნამდვილად მელანომ დაუკრა. ხო, მილაპარაკია მე ვთქვათ, აი ჟურნალისტებთან და უთქვამთ, რომ იცოდეთ, რომ ჩვენ ვართ ზედაპირული ხალხი, ჩვენ ყურს მოვკრავთ და აი ამას ვაკეთებთ და ამ დროს არის კონტრასტი ცირა, რომელიც ღრმად შედის, სწავლობს და მერე აშუქებს. ეხლა ფაქტიურად რეკრეაციულ გარემოში პრევენციას თავისი ნოუ-ჰაუები აქვს და სტანდარტები აქვს და მეთოდები და ამიტომ ალბათ აი უფრო ამ თქვათ ეს ისეთი ტიპის ინფორმაცია იყო რეკრეაციულ ნარკოტიკებზე, რომ რეკრეაციულ გარემოში პრევენცია უფრო იმუშავებდა და მე მაშინ ვუთხარი კიდევაც ცირას, შენ ხო არა ხარ რეივერი, ხო? ხო ცირა, ხო ასე იყო.
მოგეთ ეს ერთი პასუხი და მეორე კი ნამდვილად გვაკლია სანდო ინფორმაციის პორტალები, ვებგვერდები. აი ხა გუშინ წინ მუშაობდით პრეზენტაციაზე და მარიამმა და მე შევათანხმეთ რომ დავდოთ ალტერნატივა ჯორჯიას კაქტუსი დაგვავიწყდა ბოდიში. ხო, აი როგორ მოგვიდა, ტოვასტრესში ვიყავით, ციებ ცხელების წინა საკონფერენციო. ესე ალტერნატივა ჯორჯიას პორტალი ეხა უკვე ჩვენ ვებგვერდს ავამუშავებთ და EMCDDA დავდეთ, ხო? ანუ ქართული მედია aferi არის, ხო, თუ? ხო, აღარ მასვს. მოკლედ, გამოგვიგზავნეთ ინფორმაცია, ყველას არა აქვს Facebook-ი, ხო, ზოგი პრინციპული წინააღმდეგია, თქვა ჩემ სტუდენტებში და თქვა, მაგრამ კაქტუსის იმაზე შეიძლება ცალკე, ხო, შესვლა. ანუ პრინციპში ალბათ უნდა გავაკეთოთ აი ესეთი ინვენტარიზაცია სანდო ინფორმაციის და თუ შეიძლება თქვენ გაქვთ თამბაქოზე გოგოებო, ხო, არ ვიცი, ცალკე ვებგვერდი გაქვთ თუ მარტო Facebook კოგნიტას და რაც შეეხება ნარკოტიკებზე სანდო ინფორმაციას რასაკვირველია საჭიროა, ხო, შეიძლება დაამატო შენ რაღაც ხო? ხო, ნამდვილად ძალიან საჭიროა და ამ ინფორმაციის გავრცელებაში დღეს თანამედროვე სამყაროში სოციალური მედია ყველაზე ეფექტიანი როლის შემსრულებელი იქნება. თუმცა არ ვიცი, ანუ ინფორმაცია ნაკლებად ხდება ხოლმე ქცევის შეცვლის საფუძველი. ვიმსჯელეთ ჩვენც ამაზე და კვლევებიც ამას გვეუბნება და ამიტომ თავისი ძალიან მნიშვნელოვანი ნიშა აქვს მედიას, თუმცა ანუ ქცევის შეცვლაში ეს თარგმანი ნაკლებად გადადის ხოლმე. ხო, მაგრამ ქცევის შეცვლა არ აქვს მიზნად დასახული. ეს ინფორმაცია უნდა იგივე მშობლებისთვის არსებობდეს, რომ სულ ვამბობთ იმაზე, რომ თუ მშობელი წიგნიერია, ეს ბევრად უფრო დიდი რესურსია შვილისთვის, ვიდრე, ხო. თუნდაც აი დემითოლოგიზაციის ნაწილში, ხო, ჯანა, ალბათ, რომ აი ეს პანიკა, ერის გენოციდი, ყველა ამას მოიხმარს, ხო, ამაში მედია უდიდეს როლს შეასრულებს, ხო, ქცევის შეცვლა შეიძლება არ არის მიზანი, მაგრამ ანუ ნუ ვიფიქრებთ რომ ინფორმაცია ქცევის შესასვლელად გვჭირდება მარტო ეს ძალიან მნიშვნელოვანი დაცვითი შრე არის სანდო ინფორმაცია და ხო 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 მაგრამ აქ ჩემი აზრით ერთი პრობლემა ის არის და პრობლემა რეალურად ის არის რომ ჩვენ ხო არ ვიცით რეალურად ეს ნარკოტიკები რას შეიცავს და აქ არის დიდი კითხვა რომ რას ნიშნავს სანდო ინფორმაცია როცა ამ ნარკოტიკებზე შემადგენლობა მუდმივად იცვლება და ჩვენ პრინციპში რომ დავდოთ თქვათ რაღაცა კლასიკური ინფორმაცია არ ვიცი LSD-ზე ეს არ ნიშნავს რომ ის LSD რომელსაც ის ადამიანი მოიხმარს იქნება იმ შემადგენლობის აქ ამაზეა საუბარი და პლუს კიდე ალბათ აქ არ ვიცი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოსავალი არის ტესტირება ალბათ მაინც. რეკრეაციულ გარემოში როგორც სერვისის მიწოდება, ხო? აბსოლუტურად მანდალა არის ორგანიზაცია, რომელიც ხო, იცი ალბათ თუ ჩემო ძალიან კარგად რომ მუშაობს ამაზე, ხო? In my institutions we have conducted a few different prevention campaigns because it's the expectation of the policymaker society that we were going to do. First of all, I think that we should have the realistic aim, yeah? Assume that using the media campaign, we are not able to change behavior of the people, quite probably, yeah? But if you would like to advocacy on something, yeah, disseminate information, give the source of the information, it is good. For instance, one of our campaign was for parents, like with title, Find More Time for Your Children, yeah? If you will spend more time, talk with the children, we're preparing the leaflets, how to do it, it is the chance that these children will not use drugs or less, yeah? In the title was nothing about the drugs. Find more time for your children. It was the campaign. Also in the UPCs is the issue that sometimes it's targeting to the parents better than children, yeah? To give him the source information. Also we have the campaign. I'm not so sure how effectiveness was, but at least we got the MTV Spotters Award for this campaign, Drugs and Driving. It was the title was like, if you drink alcohol, taking drugs, not driving under influence of alcohol. Yeah, it was this message. It was not message not taking drugs. It was, if you are under influence, alcohol, drugs, not driving. And we're preparing a few videos, each of them starting with the same scene. Yeah, youth people
leaving the nightclub or disco, very happy, quite probably under influence of drugs or alcohol, something like this. And instead of take the car, they take the tent from the car and sleeping all night, yeah? Or take the rickshaw going home. Or take the backpack, some helmet, like hitchhiking in the mountains, yeah? It was quite funny. It was like 4 video. It started that the people leaving the nightclub, and after not touch the car. One of them was the guy go to the backpack for sleeping in the car, and in the morning wake up, yeah? And for you, MTV audience was great because we didn't criticize them. No take drugs, no drink alcohol. We should assume that for sure some of them will be using this, yeah? We only would like to present alternative to a word about try to come back safety and home. It is they voting for this video because it was not frightening, not criticized, something like this. To be sure, I am not so much convinced how we change this behavior, yeah? But this was noticed, and we have positive attitudes, like, you know, this Minister of Health, yeah, always you are criticized youth and so on, yeah? Maybe go a little in this direction, try to make the dialogue not only to criticize and frightening our target group. Yeah, didactic, yeah. Yeah. Madloba didi Artur, thank you very much Artur. Megoprebo. კი ბატონო ნინო გთხოვ. ხო, მოგესალმებით. ძალიან ბევრი ქუდი მაქვს, ნინო ბოლქვაძე ვარ. იმ ქუდებს ვახსენებ, რომელიც რელევანტურია ამ პროცესისთვის. დაახლოებით 10 წელიწადზე მეტი, აი დაახლოებით 12 წელიწადია, რაც LGBT უფლებების დაცვაში ვარ საქართველოში და ძალიან რთულ საკითხებს, ასე ვთქვათ, ვეჭიდებოდით, რომ ადამიანების ცნობიერება შეგვეცვალა ამ კუთხით. რაღაცა წარმატებებს მგონია, რომ მივაღწიეთ. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს ცნობიერების შეცვლა და რას ნიშნავს მედიის როლი აი ამ გზაზე და ვიყენებდით. განათლებით ვარ იურისტი, მაგრამ ამავდროულად ვარ ადიქციით დაზიანებული ოჯახიდან და თავად ვარ ადიქციით მრავალ ბევრნაირი ადიქციით დაზიანებული ადამიანი. ანუ ესე შავ თეთრად არ დავინახავდი მაინც პრევენციას. არც ერთი პროცესი არ არის ესეთი შავ თეთრი, ხო? თვითონ პრევენციაც არის ძალიან ისეთი კომპლექსური პროცესი და რის პრევენციას ვაკეთებთ, ისიც მრავალკომპონენტიანია, ხო? ერთი არის რომ პრევენციას ვაკეთებთ, რომ ბავშვმა არასოდეს მოზარდმა და მერეს დასრულმა არასოდეს არ მოიხმაროს და კიდევ ჩვენ ვაკეთებთ არასოდეს არ ვამბობთ, გადავავადოთ და გადავავადოთ და არ მოიხმაროს და არ გახდეს დამოკიდებული და მეორე პრევენციას ვაკეთებთ უკვე ვინც არის მომხმარებელი, მისი ჯანმრთელობის დრამატულად გაუარესების პრევენციაც გვჭირდება ჩვენ. და აი აქ იმის თქმა, რომ მოდი ახლა მე გადაგიწყვეთ, რომ შენ რა ინფორმაცია მიიღო და რა არ მიიღო, ხო, აი აქ ცოტა პატერნალისტული მეჩვენება ეს მიდგომა, იმიტომ რომ მე მინდა ყველა ადამიანს აქვს უფლება მიიღოს ინფორმაცია. ეს მისი ფუნდამენტური უფლებაა, კონდეს გარემოზე შესახებ ინფორმაცია. ხო თუ რა ნივთიერებები არის აი ამ გარემოში და ანუ ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში რომ თუ სულაც არ არის საჭიროება რომ დავარქვათ მედია კამპანია მედია კამპანია მარტო ესეთი ხო არ არის ხო თან ის რაც იყო 20 წლის წინ ინტერნეტ ასე ვთქვათ გარემოს თუ გავითვალისწინებთ და ეხლა რაც არის ინფორმაციის გავრცელების მეთოდებსა და სისწრაფეს თუ გავითვალისწინებთ სულ სხვა მდგომარეობა გვაქვს ხო ეხლა ამიტომ შეიძლება საერთოდ ნარკოტიკის პრევენციაზე ორიენტირებული კამპანია არ დავარქვათ მაგრამ ეს იყოს ასეთი ეხლა ძალიან ვცლად ვსაუბრობ მაგრამ ნელ-ნელა გავალ დასკვისკენ ჩემთვის ასევე არის კამპანია, რომელიც პრევენციას გააკეთებს, თუ ჩვენ ვასწავლით, ასე ვთქვათ, მივცემთ ინფორმაციას ადამიანებს, მაგალითად, იგივე სოციალური მედიის საშუალებით იმის შესახებ, თუ როგორ შეამცირონ სტრესი, რომელიც არის გამოწვეული სოციალიზაციით, დედლაინებით, ჰომოფობიური გარემოთი, ხო? და საერთოდ არ ქვია, მაგალითად, ახლა გაიდბუქი გამოვაქვეყნეთ, რომელსაც
როდესაც საერთოდ ნარკოტიკებზე იქ მიდის საუბარი ერთ თავში, მაგრამ აი ესეთი მედია კამპანიის სახელი არ აქვს. მაგრამ ნამდვილად ამ მიზნებს ემსახურება. და ამიტომ ეს არ ჩავჭრათ ეს ხიდი, არ მე ცოტა შემეშინდა რომ არ ჩავტეხოთ, არ შევაშინოთ, აი და ბარიერი არ შეუქმნათ იმ ჯგუფებს, ვინც ამას აკეთებს და ასე ვთქვათ, გააკეთებს და იმედი მაქვს, რომ კიდევ გააკეთებს მედია როგორც კაქტუსი და სხვა მედიებს, აი ეს არ შევაშინოთ, რომ ეს ცალსახად არ შეიძლება რაღაც. ნინო, მადლობა ამ ფიდბექისთვის. არ ქონდა გაზრახული, რომ ეხლა ჩვენ თვითონ გვაქვს მედია კამპანია, ისწავლე დაიცავი და იქ წვეს სტრესის მართვაზე, ემოციურ რეგულაციაზე, ასე შემდეგ, ეს სტანდარტებია პრევენციული. და თიდასთვის არ გვითქვამს, არ გააკეთოთ, ხო, ღმერთმა დამიფაროს, პირიქით, სულ ახალისებს რომ გააკეთოს. ნახო, იმედია რომ ასე არ იყო გაგებული. ხო, არა, ინფორმაცია არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ტაში დავუყარი, ხო? და კი, და პლუს და ის ადამიანები, ვისთანაც მუშაობს პირდაპირ თქმა, მე სანამ პირდაპირ არ მითხრეს, რომ ბენზოდიაზეპამები გიშვება ამას, რომ მითხრეს, იმ დღიდან არ მიმიღია არც ერთი აპი, იმ დღიდან. რომ მითხრა, ალკოჰოლის მომხმარებელმა ხო ესე მითხრა ნინო, თუ შენ ერთხელ მაინც გახდი დამოკიდებული, არც ერთი ჭიქა, არც ერთი ყლუპი ვცელდება აქაც, არ უნდა მიიღო, ხო? ეს მოხდა მხოლოდ 2 წლის წინ. 20 წლის წინ რომ მეთქვათ, ხო, ზიანი იქნებოდა ნაკლები. ამიტომ ვართ ადამიანები, ვისთანაც აი ეს პირდაპირ ნათქვამ ინფორმაცია, ეს არა თუ ხო, დაშინება პლუს კოგნიტას მოდული, რომელსაც მესამე წელია, ეს ჩემი, რა თქვა, გაგრძელება ჩემი ცხოვრებისეული გზის გახდა, ესეთი, რომ 3 წლის წინ დავაფუძნეთ თამბაქოს მოხმარების შეწყვეტაზე ორიენტირებული პროგრამა, რომელიც არის ქცევის კორექციაზე, ჯგუფური ფსიქოთერაპია, ჩანაცვლებითი პროგრამა, არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დამტკიცებული, არის 40 გვერდიანი მოდული, სათნახევარი გვაქვს რეალური ინფორმაციის გაზიარების. ამიტომ აი ეს დაშინებას, კი, უნდა შეეშინდეს ადამიანს იმ რეალისტური ინფორმაციის, რომელიც არის ნამდვილი და მას სჭირდება, ხო? ჩვენ დაშინების მიზნით კი არ ვზიართ, იმ მიზნით, რომ ეს ინფორმაცია მას გქონდეს, მაგრამ თუ ის შეიცავს რეალისტურ ფაქტებს, რომელიც შფოთვას იწვევს, so what, უნდა მიიღოს ეს ინფორმაცია იმისთვის, რომ ქცევა შეცვალოს. არ მუშაობს მხოლოდ ეს, მაგრამ მუშაობს კომპლექსში. ამ 3 წლის განმავლობაში, გვაქვს ჩვენი შედეგიც 60-65%-დან ეფექტურობის 1 წლის თავზე, როცა გაიარა პროგრამა, თქვათ 1 წლის თავზე, ვაკეთებთ რევიზიას, არის კიდევ არამწეველი და თუ დასაწყისში იყო 60-65%, 3 წლის განმავლობაში გვაქვს ესეთი შედეგი, რომ 2 წლის თავზე გადამოწმების შემდგომ 85% ინარჩუნებს არამწეველობას. აი ეს კომპონენტი რეალური ინფორმაციის გაზიარების სხვა თერაპიულ რაღაც მიმართულებებთან ერთად ნამდვილად მუშაობს და ეს თქვათ ამან ცოტა იმას შემეხო რა. მე მგონი მის კომუნიკაცია მოხდა. მადლობა ნინო, ძალიან დიდი უპირველეს ყოვლისა გილოცავთ, ეს ძალიან დიდი შედეგია 85%. მეორე მე მგონია რომ მის კომუნიკაცია მოხდა, იმიტომ რომ რასაკვირველია ინფორმირება მნიშვნელოვანია და ადამიანს პრევენცია რას აკეთებს, ინფორმირებული არჩევანის გაკეთების საშუალებას აკეთებს, მაგრამ არჩევანის გაკეთების უნარჩვევებსაც ასწავლის. იმან რომ არჩევანი, ასე ვთქვათ, გააკეთოს არა ემოციური დისრეგულაციის გამო, არამედ თავისი პიროვნული პრიორიტეტების მიხედვით. რასაკვირველია ინფორმაციას არ ვამბობთ, რომ მოყვეთეთ ქირურგიულად ამოჭერით და მარტო სხეულის ენი თუ როგორ მაშინ ინფორმაციის გარეშე როგორ უნდა გავაკეთოთ. ავკრძალოთ. ხო, მეც დავამატებ ჯანათ უნებას მომწეთ. ნამდვილად უნდა იყოს ინფორმაცია ხელმისაწვდომი, მაგრამ უნდა იყოს ასაკისთვის შესაბამისი მეცნიერულად გამართული, ასე შემდეგ და ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს დრამატული ინფორმაცია ხშირად არ ვამბობ ყველა შემთხვევაში ნამდვილად, ხშირად საკმაოდ გადაჭარბებულია ხოლმე და რეალობას აცდენდი, რომ ერთხელ თუ მოწევ მარიხუანას ცხოვრების ბოლომდე იმპოტენტი იქნები.
ან რო ერთხელა ერთჯერადი მოხმარებაც კი დამოკიდებულებას იწვევს. თქვენს გექნებათ დარწმუნებული ვარ ინფორმაცია, რომ უმეტეს შემთხვევებში ეს დრამატული დაშინება არ არის ხოლმე სწორი, არ ეფუძნება ფაქტებს და მე ეს ფაქტებზე არ დაფუძნება სამომავლო ძირს უთხრის იმ აქტიობებს, რაც სპეციალისტების მიერ არის შემუშავებული, იმიტომ რომ ნდობა აღარა აქ ხალხს იმამ და რაც შეეხება დონეებს, ხო თქვენ ახსენეთ, რომ პრევენცია გვჭირდება მათიც, ვინც უკვე მოიხმარს. აბსოლუტურად. ამიტომ გვაქვს ჩვენ ეს დონეები, ხო, უნივერსალური დონე, შერჩევითი დონე, მიზანმიმართული დონე, ანუ პირველი სადაც ფილტრი არ არის, ანუ ეს არის პრევენცია ყველასთვის, მერე არის ჯგუფის რისკის გათვალისწინებით და შემდგომ უკვე ინდივიდუალური რისკი, სადაც უკვე შეიძლება რაღაც ექსპერიმენტირებასთანაც სხვადასხვა ნივთიერებებით საქმე გქონდეს. ანუ უნდა მოიცავდეს და მოიცავს ეს ყველაფერს ინფორმაციაც უაღრესად მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ ყველაფერს უნდა აკეთებდეს, როგორც მკურნალობას უნდა ატარებდეს შესაბამისი განათლების და სპეციალიზაციის მქონე ადამიანი, ეს გვინდოდა გვეთქვა ჩვენ, რომ პრევენციასაც უნდა აკეთებდეს იმ ნიშას ყოველ შემთხვევაში რაც აქ არჩეული, ის ადამიანი, ვინც ამის შესაბამისი განათლება აქვს. ეთილი და მე დავამატებ, ეხლა სანამ სალომეს გადავცემ ბოლო იმისთვის, იმიტომ რომ უკვე დასრულისკენ მივდივარ. NCDC-ის ტენდერს სანამ გამოაცხადებს, ხოლმე საექსპერტო თემს გვეკითხება, რომ რა არის ყველაზე აქტუალური და ჩვენ ვუთხარით, რომ აქტუალური არის, რომ სანდო ინფორმაცია არ არის მოპოვებადი და აი ეხლა ტენდერის ისე მოხდა, რომ ჩვენ ვახორციელებთ ჩვენი ორგანიზაცია 100 გვერდის თარგმნის, ასე ვთქვათ, თანხა ჩაიდო, რომ და 100 გვერდი ძალიან ხარისხიანი პრევენციული ფსიქოგანათლებითი ლიტერატურის თარგმნა ხდება. ეხლა სწორედ ისე რომ ეს ორგანული ნაწილი, ეს სისტემურად უნდა შევხედოთ. ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ როდესაც პრევენცია ვულგარულად გაგებულია, როგორც ირბინო ქუჩაში და თქვა just say no to drugs, ანუ უთხრა რომ ну აი კლიპი არის ჩვენი თათა მონაწილეობს და მიყვარს თათა გიждები, მაგრამ კლიპი არის სადაც მოზარდებს სექსოლოგი, ონკოლოგი, რეპროდუქტოლოგი ეუბნებიან, რომ რო გაიზრდებითო პოტენციის პრობლემები გექნებათო, კარდიოვასკულარული პრობლემები და არ მუშაობს ეს კლიპი. აი გონიათ რომ გადასცეს ინფორმაცია და სინამდვილეში კიდე ბევრჯერ ასე ვთქვათ ქონია მოზარდებთან აი იმ არხით არ არის, რაც ის ტიპები არ არიან, ის წყაროები, რაც ახალგაზრდების ავტორიტეტულია და სანდოა და ისეთი ფორმით არის ეს ინფორმაცია მოწოდებული, რომ ნამდვილად არ აკრებს ამ ინფორმაციას და არც აინუში მიიღებს. ანუ ლაპარაკი არის, რომ ის საინფორმაციო ველი შექმნა საჭიროა სანდო ინფორმაციის და გამოყენებს. ცალმე უნგრახელიძე, ევროპის საბჭოს პომპიდუს ჯგუფი. ჩვენი პროექტიც პრინციპში რაც პომპიდუს ჯგუფმა დაიწყო, ეხება პრევენციას, მაგრამ ეხება პრევენციის მხარდამჭერი ქსელის განვითარებას პროფესიონალებისთვის, ვინც მუშაობენ პრევენციის მიმართულებით და მშობლებისთვის ძირითადი მიმართულება პროექტის არის პოზიტიური მშობლობის პროგრამის შემუშავება საქართველოში, რაც ამ ეტაპზე არ არსებობს და ამ მიმართულებით შესაბამისი სპეციალისტების გადამზადება. იყო კიდევაც ნახსენები, რომ მშობლების როლიც ძალიან მნიშვნელოვანია პირველად პრევენციაში, მანამ სანამ სკოლაში მივიდნენ, ასე ვთქვათ, მოზარდები და ასევე შესაბამისად იმ სპეციალისტების, ვისაც უწევს როგორც მოზარდებთან მუშაობა, ასევე მშობლებთან, რომლებსაც შეიძლება სხვადასხვა რისკ პრობლემები ჰქონდეთ თავისთავად. ასევე ერთი მიმართულება, რომელზეც ვიმუშავებთ, ეს არის თვითდახმარების კითხვა, არის ადაპტირება ქართულ ენაზე, რომელიც უკვე არსებობს რამდენიმე ენაზე და შემუშავებულია პომპიდუს ჯგუფის მიერ, განთავსებულია ინგლისურად drughelp.eu ვებგვერდზე და ამ კითხვარის ადაპტირება მოხდება და ასევე მინდა დაგეხმოთ, რომ პირველ რიგში აღნიშნოს, რომ როდესაც პრევენციის ეროვნული სტრატეგია შემუშავდა, ეს იყო უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ სახელმწიფო უწყებებმა გააცნობიერეს, რომ საჭიროა არა იმ გზითიარული რა გზითაც ხშირ შემთხვევაში ახორციელებდნენ სხვადასხვა ტიპის ინტერვენციებს და არ მუშაობდა, იმიტომ რომ აჩვენებდა ეს ასევე კვლევები, სხვადასხვა კვლევები ამას და ცალსახად რაც მნიშვნელოვანია ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ პრევენციული ინტერვენციები უნდა იყოს მტკიცებულებებზე დაფუძნებული. ეს იქნება მედია მხრივ, თქვათ, რამე ტიპის კამპანია თუ სახელმწიფო უწყებების მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები უნდა ემყარებოდეს მტკიცებულებებს და არ უნდა იყოს კონტრპროდუქტიული. ამიტომ ფიქრობ, რომ
ეტაპობრივად ჩვენი ასე ვთქვათ ამოცანა არის რომ ინსტიტუციურ დონეზე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებში გავაძლიეროთ ეს ცოდნა და ქალბატონი ჟანა ამაში გვეხმარება და გვქონდა კიდევაც ერთი სამუშაო შეხვედრა, როდესაც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ და ვიმსჯელეთ თუ რა არის პრევენცია, იმიტომ რომ შემ შემთხვევაში თუნდაც ძალოვანი უწყებების წარმომადგენლებს პრევენციას და ფსიქოაქტიური ნივთიერებებისთან მიმართებით აიგივებენ დანაშაულის პრევენციასთან, რაც არასწორია ცალსახად და გონიათ რომ ის მათი ამოცანა პრევენციის მიმართულებით ეს არის ნარკოტიკების ამოღება და ამით ისინი ასე ვთქვათ თავიანთ წვლილს ცხადია ეს არის ერთ-ერთი გუშინაც ვისაუბრეთ ამაზე ერთ-ერთი მთავარი ძირითადი საქმიანობა და ასეც უნდა იყოს, ეს არის ძალოვანი უწყებების ფუნქცია, მაგრამ ისეთი კამპანიები როგორც არის თქვა და ყოფილა გასულ წლებში სხვადასხვა PR კამპანია, რომელიც ჩემი აზრით ეს არ არის ძალოვანი უწყებების მთავარი და ან არამთავარი ფუნქცია, არ მუშაობს. ამიტომ ამ მიმართულებით ცოდნის გაძლიერება მნიშვნელოვანია, ისევე როგორც მუნიციპალურ დონეზე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების როლის გაძლიერება და მათთვის იმის გააზრება, რომ მათაც ეკისრებათ ადგილობრივ მუნიციპალურ დონეზე როლი როგორც მოზარდებთან ურთიერთობის, ისევე მოსახლეობაში უნივერსალურ ჭრილში, ესე ვთქვათ. პრინციპში სულას იყო და დანარჩენი პრინციპში თქვენც აღნიშნეთ, რომ მტკიცებულების დაფუძნებული უნდა იყოს ნებისმიერი ინტერვენცია, რომელიც ხორციელდება. და ბოლოს დავამატებდი ის, რომ ყველაზე ძირითადი მნიშვნელოვანი არის ინსტიტუციურ დონეზე სახელმწიფო უწყებებს ქონდეთ გააზრებული რომ ეს იგივე თქვა ჯანსაღი ცხოვრების წესი, ხელმისაწვდომობა პირველ რიგში სხვადასხვა კულტურული, სპორტული ღონისძიებების თუ აქტივობის მიმართ უნდა იყოს მათთვის პრიორიტეტული, რადგან შემდგომში იგივე გადავადეს მოხმარება ან საერთოდ იდეალურ შემთხვევაში არ მოხდეს. რაც ყველაზე კარგი არის ამ შემთხვევაში. მადლობა. მადლობა სალომე, მეგობრებო. ეხა მივხვდი რატომ აღიქვანინო მშავ თეთრად, იმიტომ რომ მე მგონი ფრაზა ქონდა რომ რატომ არ მუშაობს საინფორმაციო სტრატეგიები. რატომ არ მუშაობს მხოლოდ საინფორმაციო სტრატეგიები, ან არასწორად დაეგმილი საინფორმაციო სტრატეგიები მომავლისთვის გავითვალისწინებთ. ცალკე აღებული სტერილურად საინფორმაციო სტრატეგია. ანუ არასწორი, ხო. მადლობა ყველას, მადლობა თქვენი იმისთვის მონაწილეობისთვის, ცოცხალი დისკუსიისთვის და კაში.